ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. Orada 17 წლის ნობელიანტი ეკონომიკის დარგში ამერიკელი რიჩარდ ტალერი გახდა. ამერიკელი რიჩარდ ტალერი ჩიკაგოს უნივერსიტეტის პროფესორი, იგი ცნობილია როგორც ქცევითი ეკონომიკის ერთ-ერთი ფუძემდებელი მსოფლიოში. ქცევითი ეკონომიკა სწავლობს სოციალური, ფსიქოლოგიური და ემოციური ფაქტორების გავლენას და კავშირს სხვადასხვა ეკონომიკურ გადაწყვეტილებებზე, რომელთაც იღებს კერძო ან საჯარო პირი. რიჩარდ ტალერის თეორიამ შესაძლებელი გახადა კავშირის აღმოჩენა ეკონომიკურ და ფსიქოლოგიურ ანალიზს შორის ინდივიდუალური გადაწყვეტილების მიღებისას. მისი ემპირიული დაკვირვებები და თეორიული ანალიზი გამოყენებული იყო სწრაფად განვითარებადი ქცევითი ეკონომიკის მიმართ, რამაც თავის მხრივ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ბევრი ეკონომიკური კვლევის თუ ეკონომიკური პოლიტიკის ფორმირებაში. განაცხადა ნობელის ნათქვამი არის ნობელის კომიტეტის განცხადებაში. დილამშვიდობის ყველას მოგესალმებით წარმატებულ და ჯანმრთელობით სავსე დღეს გისურვებთ თქვენ და თქვენი ოჯახის წევრებს. ვიწყებთ საქმიან დილას, სულ მალე სხვადასხვა თქვენ გექნებათ საშუალება, რომ ამ თემაზე, რასაც ქვია ნობელიანტები ეკონომიკაში, უფრო დეტალური ბლოგი Forbes-ის ვებ გვერდზე წაიკითხოთ. ამასობაში HSBC სათავო ოფისია საუბარი, აბა ქართული ბაზარი კარგახანია დატოვეს. ახალ გენერალურ დირექტორს ამტკიცებს, წინასწარი პროგნოზებით ლონდონური ბანკის მმართველობას ჯონ ფლინტი ჩაიბარებს. აგერ პატივცემული. ამ დროისთვის ფლინტი საცალო ბიზნესის დეპარტამენტს და კაპიტალის ბაზრის მიმართულებას ხელმძღვანელობს. მედიის ინფორმაციით HSBC-ის ინგლისის ბანკის განელოდება საბოლოო დასტურს ჯონ ფლინტის კანდიდატურის დამტკიცებასთან დაკავშირებით. და მოდი ვიდრე გოგა მელიქიძე ჩაგვერთვება და გვეტყვის რა ხდება სხვადასხვა კონტინენტის სავალუტო ბაზრებზე და ასევე ბევრი ისეთ მიმართულებას გვეტყვის, რომელიც მხოლოდ გალტენ ტაგარტის ანალიტიკოსებს ხელს ეწიფებათ. მოდი გადავხედოთ ბობუქარ ევროპას თან იმის ფონზე, რომ კატალონია დამოუკიდებლობას ითხოვს ესპანეთისგან და ეს ყველაფერი გააფორმეს კიდეც შესაბამისი გადაწყვეტილებით გულისხმობ რეალურად იმ ასე ვთქვათ რეფერენდუმს, რომელიც ჩატარდა კატალონიაში, რომელსაც ცხადია საკმაოდ ძაფრი რეაქცია მოყვა ესპანეთის მხრიდან, როგორც ვთქვათ, მის საჯარო სამსახურიდან, ასევე მონარქის სამეფო ოჯახის მხრიდან. მაინც ვინ არიან კიდე ჩამონათვალში ის 7 ევროპული რეგიონი, რომელიც ითხოვს დამოუკიდებლობას. ამ შემთხვევაში კატალონია პოზიციას არ იცვლის და განაგრძობს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას, რითაც საკმაოდ სერიოზულად უცხოებს იმედებს, როგორც მთლიანად ევროკავშირს, ასევე ცხადია ესპანეთს. ამავე დროს კატალონია არ არის ერთადერთი რეგიონი ევროპაში და არც ევროკავშირში, რომელიც დამოუკიდებლობას ან ავტონომიის გაზრდას ითხოვს. ამიტომ ამ დილადრიან გადავწყვიტე, რომ გაგიზიაროთ ის რამდენიმე ევროპული ქვეყანა თუ მხარე, რომელიც ევროპისგან განსაკუთრებულ ავტონომიას ან მთლიანად დამოუკიდებლობას ითხოვს. ცხადია ევროპის შემადგენლობაში თავის ქვეყნები. პირველი ეს არის შოტლანდია, რომელიც დიდი ბრიტანეთის ნაწილია, ჩემო ბატონო. 2014 წელს შოტლანდიაში ჩატარდა რეფერენდუმი, სადაც გამოკითხულთა 55%-მა არ ისურვა დიდი ბრიტანეთის გაერთიანებული სამეფოდან გამოყოფა. დღეს სხვა რეალობა გვაქვს. ქვეყნის პირველი მინისტრი ნიკოლა სტრეჯენი, რომელიც შოტლანდიის ნაციონალური პარტიის ხელმძღვანელიც არის, ამბობს, რომ საჭიროა მეორე რეფერენდუმი მას შემდეგ, როცა ცნობილი გახდება, როდის დატოვებს ევროკავშირს დიდი ბრიტანეთი ბრეგზიტის პროცედურების შემდეგ. 5.200.000 მოსახლით შოტლანდია 98 წლიდან ნახევრად ავტონომიური ქვეყანაა.
გააჩნია საკუთარი პარლამენტი თავაწყვეტს განათლების საკითხებს, ჯანდაცვის, სამართლის და გარემოდაცვის მიმართულებებზე გადაწყვეტილებებს ლონდონისგან სრულიად დამოუკიდებლად იღებს. მეორე ფლანდრია ბელგიის გაერთიანებული ევროპის დედაქალაქი ერთიანობის დაკარგვის საფრთხის წინაშე თავად არის. ქვეყანამ დამოუკიდებლობა 1830 წლიდან მოიპოვა და ერთგვარი ბუფერული ზონა იყო საფრანგეთსა და გერმანიას შორის. შესაბამისად, ქვეყანა ორ ერს აერთიანებს. დღეისათვის ფლანდრიაში ნაციონალური ძალები ისე არიან გაძლიერებული, როგორც არასდროს. სეპარატისტულმა ახალმა ფლანდრიულმა ალიანსმა პირველი ადგილი დაიკავა პოლიტიკურ ველზე და ასევე მნიშვნელოვან პარტნიორად იქცა კოალიციურ მთავრობაში. პარტიას მომავალი წლის არჩევნებზე გამარჯვების შანსი აქვს და მკაფიოდ გამოხატული სურვილი ფლამანდიის რესპუბლიკის ჩამოყალიბებისა. არანაკლებ თავსატეხია ესპანეთისთვის ბასკები. სეპარატისტული ორგანიზაცია ETA 59 წელს გასული საუკუნის ბასკეთის რეგიონის ინტერესების დასაცავად დაფუძნდა. მოგვიანებით ის ტერორისტულ ორგანიზაციად გარდაიქმნა და მიახლოებით დათქვებით მათმა მოქმედებებმა 830 ადამიანამდე იმსხვერპლა. ბოლო ძალადობრივი აქცია ორგანიზაციამ 2010 წელს ჩაატარა, მალევე ორგანიზაციის განიარაღებაც მოხდა. დღეისთვის ETA-ს წევრები და მემკვიდრეები გაერთიანებულნი არიან ფრანკო-ესპანურ პარტიაში სახელად სორტუ, რომელიც 2 მილიონზე მეტი ბასკის სრული თავისუფლებისთვის იბრძვის. ახალი კალედონია წყნარი ოკეანეში მდებარე საფრანგეთის ეს არქიპელაგი მომავალ წელს დაახლოებით 280,000 მოსახლით გადაწყვეტს სურს თუ არა საფრანგეთისგან დამოუკიდებლობა. ახალი კალედონია საფრანგეთის მმართველობის ქვეშ 1853 წლიდან არის, თუმცა 1998 წელს ამ რეგიონის მცხოვრებლებმა პარიზთან დადე შეთანხმება, რომ მათი ავტონომიურობა გაფართოვდებოდა. კიდევ ერთი ნაწილი ფრანგული იურისდიქციიდან შეიძლება დამოუკიდებლად არსებობის ახალ ეტაპზე გადავიდეს. ნუ გაიკვირდებათ კორსიკა, სადაც 320,000 ადამიანი ცხოვრობს. ეს სწორედ საფრანგეთის ნაწილია, თუმცა მოსახლეობა მაინც საკუთარ ენაზე საუბრობს. 2014 წელს კორსიკას სეპარატისტულმა ფრონტმა შეიარაღებული ბრძოლა დაასრულა ცენტრალურ ხელისუფლებასთან, თუმცა ახლა ცდილობენ, რომ მოლაპარაკებები გამართონ და ამით მიაღწიონ გარკვეულ შედეგს. ფეხბურთში მე მგონი ჩვენი დარი გუნდია ზუსტად, შემდეგი ქვეყანა ფარერის კუნძულები. ფარერები დანიის ის ნაწილია, რომელიც ამ ქვეყანას შეიძლება გამოეყოს. არასდროს დამოიწყდება სკოლის მასწავლებელი, რომელიც იმავდროულად საფეხბურთო გუნდის მეკარეც არის. 48,000 ადამიანი ცხოვრობს სულ ფარერებზე. 2018 წლის აპრილში რეფერენდუმზე ითქვის, რა სურთ ახალი კონსტიტუცია შევიდეს ზავში, რომელიც თვითგამოყრობის შესაძლებლობას მისცემს. მოკლედ 48 წლიდან ფარერების კუნძული იყო ავტონომიური, თუმცა საერთაშორისო დიპლომატია და შეიარაღება კოპენჰაგენს ექვემდებარებოდა, როგორც მოგახსენეთ, სწორედ დანიის ნაწილი არის ფარერის კუნძულები. და ბოლოს იტალიის ერთ-ერთი მდიდარი რეგიონი ლომბარდია და ვენეტო, სადაც რეფერენდუმი სულ რამდენიმე დღეში გაიმართება. 22 ოქტომბერს ჩატარდება რეფერენდუმი, სადაც ამომრჩეველი იტყვით სურთ თუ არა დამოუკიდებლობა. თუმცა ამ რეფერენდუმს აუცილებლად შესასრულებელი ვალდებულება ყოველ შემთხვევაში თან არ ახლავს. მოკლედ ეს არის ის 7 რეგიონი, რომელიც ფეთქავს ამ წუთში ევროპაში, საიმისოთ რომ ითხოვენ დამოუკიდებლობას და ვნახოთ, არიან ეგრეთ წოდებული თვითგამორკვევის გზაზე და გამდენად დაადგებიან კატალონიის გზას, ან რეალურად რა განვითარებას პოვებს ამ 7 რეგიონის მომავალი. ამას მივაქცევთ ყურადღებას. ამასობაში კი სუამის ფარგლებში თავისუფალი სავაჭრო ზონა შეიქმნება. ამ ეტაპზე მიმდინარეობს თავისუფალ სავაჭრო ზონასთან დაკავშირებული საიმპლემენტაციო შეთანხმების გაფორმებაზე მუშაობა და წლის ბოლომდე შესაძლებელი იქნება პროცესის დასრულებაც. სუამის ფარგლებში სავაჭრო ეკონომიკური მიმართულებების კიდევ უფრო გააქტიურებას ახალი ბიძგი მიეცა, განაცხადა საგარეო საქმეთა მინისტრმა მიხელ ჯანელიძემ სუამის ფარგლებში თავისუფალი სავაჭრო ზონის შექმნის შესახებ დასმულ კითხვაზე პასუხად. საგარეო უწყების ხელმძღვანელის განცხადებით, ორგანიზაციის ფარგლებში მიღწეულია მნიშვნელოვანი შეთანხმება, რომელიც თავისუფალი სავაჭრო ზონის შექმნას ეხება.
ეს იქნება მნიშვნელოვანი არა მხოლოდ საავტომობილო ეკონომიკური ურთიერთობისთვის, არამედ ეს იქნება მნიშვნელოვანი ასევე სატრანსპორტო კორიდორის შემდგომი გაძლიერებისა და გააქტიურებისთვის. განაცხადა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს პირველმა პირმა. ასევე სუამის საგარეო საქმეთა მინისტრთა საბჭოს სპეციალური სხდომის ფარგლებში ხელი მოეწერა ერთობლივ კომუნიკეს. სხდომა სუამის დაფუძნებიდან მე-20 წლის თავს ეძღვნებოდა, საიუბილეო იყო. 2017 წელს საქართველოს სუამის თავმჯდომარე ქვეყანა გახლავთ. მოკლედ, ისეთი მეგობრებით, როგორც პაულო მალძინი, ფრანცესკო ტოტი, რივალდო კაფუ, ანდრეი შევჩენკო და კიდევ მრავალი სხვა, ჯილდოებით სავსე კაბინეტი კახაკალაძეს გამარჯვება ნამდვილად არ ეუწყოება. ასე იწყება სტატია Forbes-ში, რომელიც Forbes-ის სათავო ოფისმა მოამზადა ყველაზე ტიტულოვან ქართველ ფეხბურთელზე. რთულია იმის თქმა, რამდენად იცოდა ან არ იცოდა მონაცემა, რომ ამითი გარკვეულწილად პოლიტიკოს კახიკალაძეზე საუბრობდა, მაგრამ ეს ხომ Forbes-ია და აქ ყველაფერი ზომიერად არის და რა თქმა უნდა დოზირებულია. სტატიის ავტორი წერს, რომ ყველაზე სახელგანთქმული ქართველი ფეხბურთელის სტატუსით და ვარსკვლავთა გარემოცვაში გატარებული კარიერის განმავლობაში ყოფილ მცველს ორჯერ აქვს მოგებული ევროპის ჩემპიონთა ლიგა მილანის შემადგენლობაში, მას ასევე აქვს ჩატარებული 50 მატჩი საქართველოს ნაკრების კაპიტნის რანგში და აღებული აქვს 16 მილიონი ევრო 2001 წელს განხორციელებულ ტრანსფერში. მას ერთი ნაბიჯი აკლდა ინგლისის პრემიერ ლიგის გიგანტის ჩელსის შემადგენლობაში გადასასვლელად. ჩემპიონთა ლიგის ერთადერთი ქართველი ჩემპიონის წარმატების აღსანიშნავად ქართულ საფოსტო მარკაზე ნახავთ კალაძის სურათსაც, გასულ თვეში კი მან მიიწვია ყველაზე ზემოთ ჩამოთვლილი ფეხბურთელი საქველმოქმედო მატჩში მონაწილეობის მისაღებად, რომლის შემოსავლებიც მოხმარდება ბორჯომის ხეობის აღდგენას წერს ამერიკული Forbes-ი. კალაძემ თავისი კონკურენციის სულისკვეთება პოლიტიკაში გადაიტანა, ციტირებ Forbes, ის კენჭს იყრის თბილისის მერის არჩევნებში, როგორც პარტია ქართული ოცნების კანდიდატი, აქამდე მას ეკავა ქვეყნის ვიცე-პრემიერისა და ენერგეტიკის მინისტრის თანამდებობა. თორემ ავტორი ასევე წერს კალაძის კარიერაზე, გამოწვევებზე და განათლებაზე, მოკლედ მთელ მის ბიოგრაფიას მიმოიხილავს და დასასრულს თბილისის პრობლემების გადაჭრაში მონაწილეობის მისაღებად ბრძოლაში ჩართული კალაძე ძალიან მჭიდრო პარალელებს ხედავს პოლიტიკასა და სპორტს შორის. აქ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს გუნდურ პრინციპს და გუნდურ თამაშს, ამბობს კალაძე Forbes-ისთვის მიცემულ ინტერვიუში. არ ვიცი რამდენად არის უკაცრავად. არ ვიცი რამდენად არის ქართული ოცნება, ან საერთოდ სადაური ოცნებაა ეს ამბავი, არც ეგ ვიცი. აი როცა ქუჩის მუსიკოსი ხარ, აგროვებ თანხებს და შუა სიმღერისას სტივ ტაილერი შემოგეჭრება და დუეტში გააგრძელებს შენთან ერთად მისი ჰიტის შესრულებას. აი ამ ამბავს ყველა დროის აღთენილი ოცნება ნამდვილად შეგვიძლია უწოდოთ. აი ესეთებიც ხდება. ყველას გისურვებ ბედნიერების აი ესეთ წუთებს, არც მეტი არც ნაკლები. სხვათა შორის დარწმუნებული ვარ, იგივე განცდა ჰქონდათ სიდნეის შემდეგ ქართული ფილმის 8 წუთის მესვეურებს, მათ კიდევ ერთი გამარჯვება უნდა მიულოცოთ. ამჯერად მოკლემეტრაჟიანი ფილმი მანჰეტენის ფესტივალის გამარჯვებულია. ფილმი აპოკალიფსური შინაარსისაა. 8 წუთი მზის ჩაქრობის შემთხვევაში დედამიწაზე სინათლის სხივის გაქრობას სჭირდება. ფილმი
Cyber Films-ის დებიუტო ნამუშევარია, რომელიც ახალგაზრდა რეჟისორებს გიორგი ოვიჩაიშვილს, დავით აბრამიშვილს, სცენარისტებს მარი ბექაურს, ზაზა კოშკაძესა და პროდიუსერ გეგი ხმალაძეს მაგდა დათუაშვილთან ერთად აერთიანებს. ფილმის მთავარ როლებს ანი ბებია, გიორგი შერვაშიძე და სლავა ნათენაძე ასრულებენ. წარმატებები ქართულ კინემატოგრაფიას და წარმატებები 8 წუთს, რომელიც თავის შემოქმედებთან ერთად გვაძლევს საშუალებას, რომ ძალიან ხშირად მივულოცოთ მათ და ხშირად ეამაყოთ თავისი 8 წუთით. ამასობაში გუშინ კიდევ ერთი ამბავი გამოჩნდა ინტერნეტში. რუსეთის იმპერატორის ეკატერინე დიდის ანუ მაგიდის ასლი ცოტა ხნის წინ სოთბის აუქციონზე გასაყიდ და ოთაშორის გამოჩნდა და იგი უმალვე გახდა ინტერნეტის ერთ-ერთი ყველაზე ტირაჟირებული პოსტი გასაგები მიზეზების გამო. როგორც აუქციონის საიტზე ამიტებული, ნივთის ფასი 18-დან 24,000-მდე მერყეობს. ასლია და იმიტომ აქვეა ინფორმაცია ნივთის შესახებ, სადაც წერია, რომ ლეგენდის მიხედვით ეკატერინე მეორეს, რომელიც რუსეთის იმპერიას 35 წლის განმავლობაში თუ მეტიც მართავდა, სპეციალური ეროტიული ოთახიც ჰქონდა მოწყობილი, სადაც მაგიდის ორიგინალი ინახებოდა. 24,000 გაყიდული მაგიდის ასლი წარმომიდგენია ორიგინალში რა ფასად წავა. კარგი. კიდევ 3 საათის განმავლობაში გველის ეროტიკა, ეკონომიკაზე და ბიზნესზე, ასე რომ მოდი ვნახოთ რა გველის კიდევ საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ოქტომბერს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყებენ. სიდას აღმასრულებელი დირექტორი ზვიად დევდარიანი, ევა ბოჭორიშვილი და გოგა მელიქიძე გალტენთ თაგარდიდან. ISSP-ის რეგიონალური მენეჯერი არტემ მიხაილოვი, მარიამ ადამიანის ჯორჯიან ტურის დამფუძნებელი თეონა ნემსიწვერიძე ესტუმრება და ფაროსანასთან გამკლავების მეთოდებზე ვისაუბრებთ ზურაბ ლიპარტიასა და ნუგზარ გაბელაიასთან ერთად. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევ პირველზე. ქართული და ყაზახური ავიაკომპანიები ორი ქვეყნის დანიშნულების პუნქტებთან მიმართებაში კოდების ერთობლივად გამოყენებას შეძლებენ. საქართველოს დერეფანში გადაზიდული ტვირთების მოცულობა მცირდება. წლის 8 თვეში და სატრანსპორტო დარგებმა ჯამში 25,5 მილიონი ტონა ტვირთი შეადგინეს. ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები 1 ნოემბრიდან ჩაირთვება და მათ 2018 წელს ქვეყნის მასშტაბით დამატებით 1500 ცალი ჭკვიანი კამერა დაემატება ქვეყნის მასშტაბით. რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში რთველის დაწყებასთან დაკავშირებით ამბროლაურის მუნიციპალიტეტში რთველის საკოორდინაციო შტაბი გაიხსნა. მუნიციპალიტეტში ამბროლაურის მუნიციპალიტეტზეა საუბარი. დღეისთვის გახსნილია 6 მიმღები პუნქტი, 12 კომპანია უკვე რაჭაშია და მზად არის გადაამუშავოს რაჭა-ლეჩხუმის რეგიონის ყურძნის მოსავალი. ეს არ არის სრული ინფორმაცია, რასაც დღეს ჩვენ ბიზნესსა და ეკონომიკაზე მოგაზრდით. ანა ლაპიაშვილი სრულად ფორმაშია საიმისოდ, რომ გაგვიზიაროს როგორც რაჭაში მიმდინარე რთველი შედეგები, ასევე სხვა ინფორმაციები ბიზნესზე და ეკონომიკაზე. ანა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, გიორგი. მოდი ჯერ ისე რთველის ნაწილს შევავსებ. წინასწარი მონაცემებით რაც ვიცით, წელს რაჭაში დაახლოებით 700-800 ტონა მუჯურეთულის და ალექსანდროულის მოსავალი უნდა გადამუშავდეს. დაცული ადგილწარმოშობის განსაკუთრებული მნიშვნელობიდან გამომდინარე, წელს ხვანჭკარის ჯიშებზე ალექსანდროულსა და მუჯურეთულზე 1 კილოგრამზე სუბსიდია იქნება გაცემული კახეთისგან განსხვავებით და ის 2 ლარს შეადგენს. აი, რა ვითარებაა კახეთში, რა ხდება რაჭაში, როგორ მიდის პროცესი და ასე შემდეგ. მომდევნო დღეებში აუცილებლად გვექნება საშუალება, რომ შესაბამისი ინფორმაციები მოვისმინოთ უკვე ოფიციალური პირებისაგან, თუმცა წინ გვაქვს ბიზნეს სიახლეები და რამდენიმე წამში მოისმენთ სხვადასხვა ამბებს.
ქართული და ყაზახური ავიაკომპანიები გადაყვანა გადაზიდვების განხორციელებას ეგრეთ წოდებული ზიარი კოდების გამოყენებით შეძლებენ. ორი ქვეყნის საავიაციო უწყებებს შორის გაფორმებული მემორანდუმი უზრუნველყოფს ამას. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით მემორანდუმის თანახმად ორი ქვეყნის დანიშნულების პუნქტებთან მიმართებაში კოდების ერთობლივი გამოყენება შესაძლებელი იქნება მესამე ქვეყნის ავიასაწარმოებთანაც. მემორანდუმი თავის მხრივ გააუმჯობესებს ავიაკომპანიების კომერციულ შესაძლებლობებს ერთმანეთის საავიაციო ბაზრებზე და შეამცირებს მათ ოპერაციულ ხარჯებს, რაც ხელს შეუწყობს საქართველოსა და ყაზახეთს შორის საავიაციო მიმოსვლის შემდგომ ზრდას, მიიჩნევენ სააგენტოში. საქართველოსა და ყაზახეთის ქალაქებს შორის საავიაციო მიმოსვლას კი ამჟამად ავიაკომპანიები Georgian Airways, Air Astana და SkyTeam ასრულებენ. საქართველოს დერეფანში გადაზიდული ტვირთების მოცულობა მცირდება წლის 8 თვეში სატრანსპორტო დარგებმა ჯამში 25.5 მილიონი ტონა ტვირთი გადაზიდეს, რაც წინა წლის ამავე პერიოდზე დაახლოებით 800 მილიონი ტონით შემცირებული მაჩვენებელია. საანგარიშო პერიოდში საზღვაო ნავსადგურებსა და საზღვაო ტერმინალებში გადამუშავებულმა ტვირთებმა ჯამში 10.700.000 ტონა შეადგინა, რაც ასევე 800.000 ტონით შემცირებული მაჩვენებელია წინა წელთან შედარებით. საქართველოსა და ირანის ეკონომიკური კავშირების მნიშვნელობაზე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ირანის კოოპერაციის, შრომის და სოციალური კეთილდღეობის მინისტრთან შეხვედრის შემდეგ ისაუბრა მედიისათვის. გიორგი გახარიას თქმით, მინისტრთან შეხვედრის დროს საუბარი ძირითადად სატრანსპორტო კოორდინირებაზე იყო, რასაც დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოსთვის, როგორც ლოჯისტიკური ცენტრის განვითარების თვალსაზრისით. ირანის კოოპერაციის, შრომის და სოციალური კეთილდღეობის მინისტრი საქართველოში ოფიციალური ვიზიტით იმყოფებოდა, რომლის ფარგლებშიც ირანის ეკონომიკური და საქართველოს კომისიის მე-6 სხდომა ოფიციალურად დღეს გაიხსნება, პარალელურად კი ორი ქვეყნის ბიზნეს წრეების წარმომადგენლების მონაწილეობით ბიზნეს ფორუმი გაიმართება. მხარეები ენერგეტიკის, სოფლის მეურნეობის, ტურიზმის, ტრანსპორტის, წყალმომარაგების, განათლების და კულტურის დარგში თანამშრომლობის პერსპექტივებზე იმსჯელებენ. ირანი არ არის საქართველოსთვის მხოლოდ 80 მილიონიანი ბაზარი, მის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია უფრო ფართო რეგიონზე გავიდეთ, ხოლო რაც შეეხება საქართველოს პირდაპირ თავაზობს ირანს, ირანის ეკონომიკას და ირანულ კომპანიებს ერთობლივი საწარმოების შექმნის პირობებში საქართველოში მესამე ბაზრების ცდომას იმ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმებით, რომელიც ჩვენ გაგვაჩნიათ. შეიძლება იყოს ევროკავშირი და ჩვენი ყველა მეზობელი. ასევე ვისაუბრეთ სატრანსპორტო კორიდორებზე, რასაც ძალზე დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოს როგორც ლოგისტიკური ცენტრის განვითარებისთვის. კონკრეტულად ირანს ვაწვდით თუ არა კარტოფილს არ ვიცი, მაგრამ სამცხე-ჯავახეთის რეგიონში კარტოფილის მოსავლის აღება მიმდინარეობს. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით წელს ფერმერებმა უხვი მოსავალი მიიღეს. გაზრდილია პროდუქტიულობაც 7-ჯერ 35.000 ტონამდე. მეზობელ ქვეყნებში კარტოფილის ექსპორტის ზრდა ფიქსირდება და ფერმერები ამბობენ, რომ ექსპორტისა და შიდა ბაზარზე მოთხოვნის გაზრდას ფასების გაორმაგებაც მოყვა, რამაც მათი შემოსავალი 2-ჯერ კიდევ უფრო გაზარდა. ადგილზე 1 კილოგრამი კარტოფილის ფასი საშუალოდ 70 თეთრია. საქართველოში კი კარტოფილის წარმოების დიდი წილი სამცხე-ჯავახეთის რეგიონზე მოდის და ქვეყნის მთლიან წარმოებაში 64%-ს იკავებს. მარიამ ძაძუა და თამარ ფანჩულიძე ბითფურის საქართველოს სტიპენდიანტები გახდნენ. ბიზნეს სკოლის სტუდენტებმა 800 ლარიანი სასტიპენდიო ვაუჩერი კონკურსში გამარჯვების შემდეგ მოიპოვეს და ჯილდო პირადად ეფრემ ურუმაშვილისაგან მიიღეს. ბითფური ჯგუფის წარმომადგენლის თქმით, შესაძლოა ილიანოვისთან თანამშრომლობა ამ მიმართულებით მომავალშიც გაგრძელდეს და მათი მხრიდან სტიპენდიის დაწესებამ ყოველწლიური სახე მიიღოს. მაისში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლამ და ბიზნეს გამოცემა Forbes-მა ბიზნეს იდეების სასტიპენდიო კონკურსი აბიტური ჩაატარეს, რომლის პირველ ადგილზე გასული გუნდის თითოეული წევრიც 1000 ლარიანი სასტიპენდიო ვაუჩერით, ხოლო მესამე ადგილზე გასული გუნდის წევრები დაჯილდოვდნენ 650 ლარიანი სასტიპენდიო ვაუჩერებით. რაც შეეხება მეორე ადგილზე გასულ ჯგუფის წევრებს, ისინი კომპანია ბითფურმა დააჯილდოვა. 2017 წელს ილიანოვის სასტიპენდიო ფონდი ჯამში 150.000 ლარზე მეტი იყო.
ეროვნულ ბიბლიოთეკაში პროექტ შემოსე თანამოქალაქის შედეგების შემაჯამებელი პრეზენტაცია შედგება. პროექტი უკვე მეორედ ჩატარდა და მთელი ზაფხულის განმავლობაში ქველმოქმედების საფუძველზე საყოფაცხოვრებო ნივთები შეგროვდა. პროექტის მხარდამჭერი ნავთობკომპანია ფრეგოა, რომელმაც პროექტის ფარგლებში ავტოგასამართ სადგურებზე საყოფაცხოვრებო ნივთების შეგროვების მიზნით საგანგებო ყუთები განათავსა. პროექტი შემოსე თანამოქალაქე, რომელიც უკვე 2 წელია ტარდება სათავე წელს, ზაფხულში სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროსა და ნავთობკომპანია ფრეგოს პარტნიორობით აიღო. პრეზენტაციაზე, რომელიც საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში ჩატარდა, მოლოდინები დიდი იყო, რამაც როგორც პროექტის ორგანიზატორები ამბობენ, ნამდვილად გაამართლა. ეს არის სამოქალაქო სოლიდარობის ძალიან კარგი მაგალითი, რომელიც აერთიანებს როგორც სახელმწიფოს სექტორს, საზოგადოების ორგანიზაციებს და რაც ყველაზე მთავარია, ძალიან ბევრი თანამოქალაქე მოხალისემ იყო მონაწილეობა, სიკეთის კეთება გვაერთიანებს და გვაძლიერებს და რაც ყველაზე მთავარია, თითოეულ ჩვენთაგანმა შევძლებთ პატარა ნუგეში, გვენუგეშებინა ის ოჯახები, რომელიც მას საჭიროებენ. ბუნებრივია, ესეთი პროექტები ძალიან მნიშვნელოვანია და შემდგომშიც გავაგრძელებთ მსგავსი პროექტების განხორციელებას. პროექტის სტარტიდან დაახლოებით 4 თვე გავიდა. შემოსე თანამოქალაქემ, როგორც ადგილზე გვეუბნებიან, ამ დროის განმავლობაში გააერთიანა მრავალი ახალგაზრდა, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს საყოფაცხოვრებო ნივთების შეგროვებაში და შემდეგ ისინი იმ ადამიანებს დაურიგეს, ვისთვისაც ის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. შემოსე თანამოქალაქე ეს გახლავთ საპილოტო პროექტი, რომელიც არის სოციალური შინაარსის და ამ ეტაპზე ეს საპილოტო პროექტი განხორციელდა ქვემო ქართლში, შიდა ქართლში, მცხეთა-მთიანეთსა და კახეთში, რომელიც ითვალისწინებდა სოციალურად გაჭირვებული ადამიანების დახმარებას და ძალიან ბევრი ახალგაზრდა ჩაერთო, მობილიზაცია მოხდა მათი, რომ უშუალოდ თვითონ ჩაეტანათ აღნიშნული შეგროვებული ნივთები იმ ლოკაციებში, რომელიც თავიდანვე პროექტით იყო გათვალისწინებული. სოციალური აქტივობები ნავთობკომპანია ფრეგოსთვის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს. სწორედ ამიტომ მთელი ზაფხულის განმავლობაში პროექტი შემოსე თანამოქალაქის ფარგლებში ფრეგომ თავის ავტოგასამართ სადგურებზე დადგა ყუთები, სადაც საყოფაცხოვრებო ნივთებთან ერთად 60-ით შეგროვდა. შემოსე თანამოქალაქეს 2 წელია უკვე ვართ პარტნიორები აღნიშნული პროექტის. ეს პროექტი საკმაოდ წარმატებით დაიწყო, წარმატებით გააგრძელდა და ასევე დამთავრდა, იმიტომ რომ მის ფარგლებში ძალიან ბევრი ადამიანს დავეხმარეთ. როგორც ვიცი, ბოლო მეორე ეტაპის განმავლობაში 1000 ადამიანმა მიიღო დახმარება 10000-მდე ერთეულით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მაღალმთიან რაიონებში, თუნდაც შიდა ქართლში, ქვემო ქართლში და ასე შემდეგ. პროექტის მასშტაბურობიდან გამომდინარე ორგანიზატორები ამბობენ, რომ სამომავლოდ კიდევ იგეგმება მისი გაგრძელება, სადაც ნავთობკომპანია ფრეგო კვლავ აქტიურად იქნება ჩართული. პრევენციული და საგამოძიებო ღონისძიებების მეტი ეფექტურობისათვის კი 2018 წელს ქვეყნის მასშტაბით დამატებით 1500 ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერის ამოქმედება იგეგმება. 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის თანახმად ზოგადად საზოგადოებრივი წესრიგის სახელმწიფო საზღვრის დაცვის და საერთაშორისო თანამშრომლობის გაღრმავების მიზნით მომავალ წელს ბიუჯეტიდან დაახლოებით 506,600,000 ლარის გამოყოფაა დაგეგმილი. ამ პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია პრევენციული და საგამოძიებო ფუნქციების გაძლიერება, ეფექტიანი და ანგარიშვალდებული სამართალდამცავი წყობის ჩამოყალიბება, დანაშაულის პრევენცია და დანაშაულზე სწრაფი რეაგირება, ასევე საზოგადოებრივი უსაფრთხოება, მართლწესრიგი და ასე შემდეგ. მოკლედ, ქვეყნის მასშტაბით ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები 1 ნოემბრიდან უნდა ჩაერთოს. Forbes-ის რუსული გამოცემა იტყობინება, რომ საფრანგეთი და არაბეთის გაერთიანებული საამიროები ერთობლივი კულტურული პროექტის განხორციელებას 2003 წლიდან განიხილავდნენ. 2007 წელს კი ცენტრის მშენებლობა დაიწყო, რომელმაც უნდა გააერთიანოს ყველაფერი, რაც კაცობრიობისათვის ყველაზე ღირებულია. მუზეუმის კონცეფტი ეს არის ყველა დროის ვარსკვლავური არქიტექტურის ნაშრომი. ეს არის რამდენიმე შენობა ერთიანად 97,000 კვადრატულ მეტრ ფართზე, რომელიც ერთი კულონის ქვეშ არის მოქცეული. 180 მეტრიანი კულონი 7500 ტონას იწონის და იმდენივე ზუსტად, რასაც ეიფელის კოშკი. ნუველის ქალაქ-მუზეუმი 55 თეთრი შენობისაგან შედგება, რომელსაც ტრადიციულ არაბულ არქიტექტურას შესაბამისად პასუხობს და კომპლექსის დასრულება 2012 წლისათვის იგეგმებოდა. თუმცა თარიღმა, როგორც მიხვდეთ, რამდენჯერმე გადაიცია. მოკლედ, ცოტა ხნის წინ გახსნის ახალი თარიღი დაანონსდა, ეს არის 11 ნოემბერი, აბუ-დაბიში პარიზიდან 7
ხიდას ნამუშევარს გააგზავნიან. 300-ის ტრანსპორტირება უკვე მოხდა და მათ შორის არის ლეონარდო და ვინჩის, პაბლო პიკასოს და სხვა ცნობილი მხატვრების ნამუშევრები. ლუვრს არ ვიცი გახსნიან თუ არა, მაგრამ ლამბორჯინიმ გადაწყვეტა, რომ შესაბამისად უფრო ჩამოაქვეითოს თავისი სეგმენტი და თავისი არსებობის განმავლობაში პირველად ის სედანს გამოუშვებს. ავტოკარის ცნობით ახალი სერიული 4-კარიანი სედანის პრემიერა 2021 წლისათვის არის დაგეგმილი და როგორც გამოცემა წერს, მოდელის რებრენდირება მოხდება. კომპანიის კომერციული დირექტორი აღნიშნავს, რომ პროექტი ჯერ შეთანხმების სტადიაშია. იმ შემთხვევაში, თუ პროექტი განხორციელდება, მაშინ შეიძლება გამოყენებული იყოს რამდენიმე სტილისტური ელემენტები, რომელიც ეს ქვის კონცეპტისაგან იქნება აღებული და ჯერ კიდევ 2008 წელს იყო ის წარდგენილი. მაშინ ამ სერიული ავტომობილის გამოშვება 2008 წლის გლობალური კრიზისის დაწყებამ შეაფერხა. გამოცემა Inside Davis მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით კი მიმდინარე წლის სექტემბერში ამერიკელებმა მეტი ელექტროავტომობილი შეიძინეს, ვიდრე წლის ნებისმიერ სხვა თვეში და 20%-ით მეტი გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით. გასული თვის განმავლობაში შტატებში სულ 21325 ელექტრო და ჰიბრიდული ავტომობილი გაიყიდა. შესაძლებელია, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისათვის 2017 წელი ელექტროავტომობილების გაყიდვის მიმართულებით რეკორდული წელიც კი იყოს. მიმდინარე წლის დამთავრებამდე კიდევ 3 თვე რჩება და გაყიდული ელექტრომობილების რაოდენობა უკვე 159614 ერთეულია. საქართველოში ჯერ მხოლოდ რამდენიმე ასეულს ვითვლით, მაგრამ რა ვიცი, ნახოთ, ამ ყველაფერს ალბათ დიდი გავლენა აქვს, უბრალოდ ამ ყველაფერზე დიდი გავლენა აქვს იმ საავტო კურსს, რომელსაც ახლა მოვისმენთ და შესაძლოა გადაწყვიტოთ კიდეც, რომ თქვენი ავტოპარკი განაახლოთ ელექტრომობილებით, თუმცა ჯერ ინფორმაცია მოვისმინოთ საავტო ბაზრის შესახებ, რომელსაც გიორგი გაგვაცნობს. ოქტომბრის ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასურებულია, იგი კვლავ 2 ლარი და 57 თეთრი ღირს, რამდენიმე მეათედი და მეასედით თეთრით გაუფასურების გამო დაფიქსირდა დოლარის გაუფასურება ლართან მიმართებაში. ასევე გაუფასურებულია ევრო და მის შესაძენად 2 ლარი და 91 თეთრი დაგჭირდებათ. თურქული ლირას ფასი 67 თეთრია და ფუნტის 3 ლარი და 25 თეთრი. თურქული ლირა ბოლო პერიოდის დაძაბული ურთიერთობების გამო ამერიკის შეერთებულ შტატებსა და თურქეთს შორის ალბათ გახდება ჩვენი ყურადღების განსაკუთრებული მიზეზი. მიმოქცევაში კი დაუბრუნდეთ ეროვნული ვალუტის თემას. მიმოქცევაში ეროვნული ვალუტის მოცულობა სექტემბერშიც გაიზარდა 60 მილიონით და წინა აგვისტოს თვეში უფრო მკვეთრი ზრდა იყო 70 მილიონიანი. ეროვნული ბანკის სტატისტიკის მიხედვით სარეზერვო ფული, რომელიც ნახტ ფულსაც მოიცავს 1 ოქტომბრისთვის 6 მილიარდ 700 მილიონს შეადგენს, წლიური ზრდა 20%-ია. ფულის მასის მატებას ანალიტიკოსები ბაზარზე მოთხოვნის ზრდას უკავშირებენ, რაც სეზონური ფაქტორით არის გამოწვეული, ანუ საუბარი არის ტურისტული ნაკადების ზრდაზე. ტურისტებსაც და ადგილობრივებსაც ძალიან გვაინტერესებს ამინდის პროგნოზი, ამ თემას განვიცდით. ვიტყოდი ფაროსანაზე არანაკლებად და ამიტომ სანამ მავნებლებით დავკავდებით საქმიანი დილის განმავლობაში, გულისხმობ საკმაოდ საინტერესო სტუმრებს, რომლებიც მოდიან ამ თემაზე სასაუბრად, მოდი გარემოს ეროვნული სააგენტოს პროგნოზით დავკავდეთ ამინდის შესახებ, რომელსაც ანა გაგვაცნობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. რომელ ქალაქში ცხოვრობთ, ეს დედაქალაქია აღმოსავლეთ საქართველოს რომელიმე რეგიონის ქალაქი თუ დასავლეთ საქართველოსი, დღეს ქოლგები უნდა მოიმარჯვოთ ყველამ, მიუხედავად იმისა, რომ განსაკუთრებულად არცივა, ამაზე უარესებიც იყო გასული კვირის განმავლობაში, დღეს ყველგან წვიმაა გამოცხადებული. გარემოს ეროვნულ სააგენტოს ინფორმაციებს რომ მივყვეთ, ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა
პროგნოზების მატებას ველოდებით და უმეტეს რაიონში იწვიმებს, ზოგან ელჭექითაც. დღისით დასავლეთ საქართველოს შესაძლოა იყოს ძლიერი წვიმაც. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ზოგან დროგამოშვებით გაძლიერდება. და რა ხდება ქალაქების მიხედვით? სოხუმში იწვიმებს, რა თქმა უნდა და 20 გრადუსი იქნება, მოკლედ იწვიმებს ყველგან. ბათუმში 21 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთშიც 21 გრადუსი ამოსალოდნელი და ქუთაისში 19. ზუგდიდში 20 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 21 გრადუსი, ონში 18 გრადუსი, გორში 21 გრადუსი და ცხინვალში 20 გრადუსი. მარნეულში 21 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც რუსთავში, ახალციხეში და ბორჯომში 20 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 15 გრადუსი და ახალქალაქშიც 15 გრადუსი, ისევე როგორც სტეფანწმინდაში სხვათა შორის. თელავში 23 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, აქაც იწვიმებს, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც დროგამოშვებით შესაძლოა გაძლიერდეს კიდეც და მაქსიმალური ტემპერატურა 22 გრადუსს მიაღწევს. მოკლედ ქოლგები არ დაივიწყოთ. მანამდე მადლობა ანა რჩევისთვის და პროგნოზისთვის. გელით დავიწყოთ უკვე რამდენიმე წუთში. საქმიანი დილის შემდეგი ბლოკი, მას შემდეგ რაც უკვე ტევ-პირველი შეივსებს თავის ხაზინას ახალი სარეკლამო ბლოკით. რეკლამა არის ტევ-პირველზე, სულ დაგიწყდება. ევროკავშირში ვიზო მიმოსვლის შესახებ საინფორმაციო კამპანია განახლდა. კამპანიის სახელით ევროპას სახლია საქართველოს ყველა რეგიონს რამდენიმე კვირაში გააერთიანებს. პირველი შეხვედრა თბილისში იყო, თუმცა განსაკუთრებული აქცენტი მაინც მაღალმთიან რეგიონებზე, ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ სოფლებზე და საზღვრისპირა რეგიონებზე გაკეთდება. როგორ წავიდით ევროპაში, როგორ გამოვიყენოთ ვიზოთ მოგზაურობის სიკეთეები, რა გვჭირდება და რა არა, მითებისგან დაცლილი უტყუარი საჭირო და ზუსტი ინფორმაცია საქართველოს მასშტაბით ყველა მსურველს თავად მიაკითხავს, როგორ ამისთვის პროექტის მხარდამჭერებთან ერთად არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები გაირჯებიან, როგორც ყოველთვის, მათ შორის მასალების სომხურ და აზერბაიჯანულ ენაზე თარგმნილი ბროშურებით. საიდან გაჩნდა იდეა, რას ემსახურება ის და რამდენად გასაჭიროება იმის, რომ თითოეულ რეგიონში და ყველა სოფელში პრინციპში ჩავიდეს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რაც ისედაც პოპულარული თემაა და ვფიქრობ დაინტერესების შემთხვევაში ადვილად მოსაძიებელი. ამ თემაზე ვისაუბრებთ ზვიად დევდარიანთან, სიდას აღმასრულებელი დირექტორი ექსტუმროს დილიდან მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ხორციელი სოციალური ქსელის გარეშე ზვიად დევდარიანი ჩვენთან ერთად არის. გშურდეთ, ვინც ითხოვთ მის დაბრუნება სოციალურ ქსელში. ზვიად დილამშვიდობის. არ არის მთლად ბანალური და ესეთი კითხვა. რატო გაჩნდა ამის საჭიროება? თქვენ ხო არ აკეთებთ არაფერს განსაკუთრებით სიდა, ცალკე აღებული, სიდა ჩართული სხვადასხვა პროექტებში და ინტეგრაცია გაქვთ უამრავ პროექტში. თქვენ არასდროს არ წამოგიწყიათ ისეთი რამ, რომელიც კეთდება სიტყვისთვის ან რაღაცა ჩაწერილი შესრულებული სამუშაოსთვის. ფაქტია, რაღაც დაინახეთ. აი ეს რა დაინახეთ, რამ შეგაშფოთათ, რომ ესე ამის კარდაკარ პრინციპით მოგიწიათ გადაწყვეტილების შეფერება. პირველი არის ის, რომ ბუნებრივი ეს კამპანია, ასე ვთქვათ, ცალკე ინიციატივა არ არის და ის არის ჩვენი საქმიანობის სფეროს ერთ-ერთი ნაწილი, ჩვენ წლები ვიმუშაობთ მიგრაციის სფეროში. სხვა აქცენტებს ვაკეთებთ ხოლმე პერიოდულად და ერთ-ერთი არის ის, რომ მაგალითად ჩვენს ემიგრანტებს, რომლებიც ევროკავშირის ქვეყნებში არიან, მათ შორის რუსეთშიც ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად ვცადოთ ეს, რომ მათი უფლებების დაცვის კუთხით ვიმუშაოთ. ძალიან ბევრი პრობლემაა, რომელიც იმ ადამიანებს იქ აქვთ და ხშირად არ იციან ვის მიმართონ და როგორ მოაგვარონ ეს პრობლემები, ასე ჩვენი იურისტები ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობენ, მაგრამ გარდა ამისა ერთია ის, რომ არის ჩვენი, ასე ვთქვათ, მოქალაქეების ნაწილი, რომელიც იქ არის და არის ნაწილი, რომელიც ფიქრობს წასვლას, გეგმავს წასვლას, ანუ პოტენციური ემიგრანტი, ესე შეიძლება ვთქვათ. და ჩვენ პერიოდულად სხვადასხვა ტიპის საინფორმაციო კამპანიებით ვთილობთ, რომ მათ გადაწყვეტილებები გააკეთონ ცოდნაზე და ინფორმაციაზე დაფუძნებით. ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, რაც ამ მიმართულებით არის ის, რომ ხშირად ის გადაწყვეტილებები წასვლასთან დაკავშირებით, იყოფნასთან დაკავშირებით, დარჩენასთან დაკავშირებით არ არის რეალური ინფორმაციაზე დაფუძნებული. ხშირად ის არის დაფუძნებული რაზე? ჩამოდი და ყველაფერი კარგად იქნება. ემოციაზე მოდი ესე ვთქვათ. ეიფორიაზე. და აქამდე მოდი და მე მოგხედავ და ხშირად მე ჩვენი
თანამოქალაქეები საფრთხეში იგდებენ თავს და ძალიან ბევრ პრობლემას უქმნიან საკუთარ თავს. ეხლა უშუალოდ კამპანიას რაც შეეხება რამდენიმე ტალღა იყო ამ კამპანიის, მათ შორის სახელმწიფო ინსტიტუტებიც ძალიან აქტიურად მუშაობდნენ, რამდენიმე პროექტია სერიოზული, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციები აკეთებენ, მაგრამ ძირითადი აქცენტი იმ კამპანიებში თუ არ ჩავთვლით ანტიდასავლური კამპანიის, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ მიმართულ ინიციატივებს, იყო იმაზე თუ როგორ წავიდეთ. მაგრამ ეხლა იმ ეტაპზე ვართ, როდესაც ამ ევროკავშირში შენგენის ტერიტორიაზე უვიზოდ მიმოსვლის შემდეგ გავიდა რამდენიმე თვე და უკვე რაღაც შედეგები გამოჩნდა. და ეს შედეგები არის არა მხოლოდ პოზიტიური, არამედ არის ნეგატიურიც. უკან მოვლენების დარჩენის, ვადების დარღვევის და ასე შემდეგ. დარჩენის, ეხლა ბოლო განახლებული სტატისტიკა არ გვაქვს. ანუ არ არის გამოქვეყნებული, მაგრამ რაღაც ეტაპზე უვიზო მიმოსვლის ამოქმედებიდან 3 თვის შემდეგ გამოქვეყნა პირველი სტატისტიკა, სადაც გამოჩნდა, რომ ძალიან ბევრმა ისარგებლა ეს სიკეთე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და ეს სწორი, ასე ვთქვათ, მიდგომა ამ თემის მიმართ, დაახლოებით 55,000 ადამიანი წავიდა და 3,000 დარჩა. ანუ დარჩა როგორ? ეს ხო სისტემა გაჩვენებს, ანუ ის ადამიანები, ვისაც დაბრუნებული იყო, აღარ გადმოლახა ეს. ანუ ზუსტად უვიზო, იმიტომ რომ მე არ მომისმენია სტატისტიკა სხვა არხებზე, უვიზო რეჟიმის ამოქმედების შემდეგ დღის მდგომარეობით დაფიქსირებულია 55,000 გასვლა და რეალურად ის რაოდენობა ადამიანების, რომლებიც ლეგალურ პერიოდში უნდა დაბრუნებულიყვნენ და არ დაბრუნდნენ, ეს არის 3,000. რომელიც ითვლება მონაცემით, ანუ მას შემდეგ ხო. ივლისის მონაცემით, რომელიც ითვლება ჩვენთვის დარჩენილ ანუ 90 დღიანი ვადა დარღვეულად. არის რაღაც მცირე შანსი, რომ ის ადამიანი, რომელიც ევროკავშირში, ასე ვთქვათ, რომელ ქვეყანაში შევიდა, შემდეგ გადავიდა ესეთ ქვეყანაში, ვისთანაც ჩვენ არა გვაქვს, ასე ვთქვათ, სავიზო ურთიერთობა, სიტყვაზე თურქეთში და თუ იქ არის, მაშინ ეს არ ითვლება დარღვეულად, იმიტომ რომ ეს ადამიანი ვადებში წავიდა, შემდეგ გადავიდა სხვა ქვეყანაში, ვისთანაც ჩვენ ვთქვათ არ გვაქვს ეს თურქეთიდან დაბრუნებული დაფიქსირდებოდა სისტემაში ყველა შემთხვევაში. ან შეიძლება იქ არის, მაგრამ იქ არ დარღვეულად ჯერ პროცედურა, ხო? 3 თვის შემდეგ საფუძვლად ამიტომ იქ რაღაცა ვერსიები არის, ვარიაციები, მაგრამ ფაქტია, რომ ამ ადამიანების ძირითადი ნაწილი არის. ეს მაღალი მაჩვენებელია იმ სტატისტიკით ისეთი ქვეყნებისათვის, მაგალითად, რომელსაც გამოვლილი აქვს პრაქტიკა, როცა მიიღეს აი მაგალითად მოლდოვეთისთვის, რომელიც ცოტა მოლდოვის შემთხვევაში არის კიდევ ერთი სპეციფიური ვითარება, რომ შესაძაც მათ მიიღეს ეს უვიზო მიმოსვლა, ძალიან დიდ ნაწილს მოქალაქეების უკვე ჰქონდათ რუმინეთის პასპორტი. ორმაგი მოქალაქეობა იყო ფაქტიურად მათი ნათესაური და ისტორიული ურთიერთობიდან გამომდინარე, ამიტომ იქ ძალიან ძნელია რომ კონკრეტულად მას შეადარო, ალბათ ჩვენ უნდა შევადაროთ უკრაინასთან მიმართებაში როგორ იქნება ეს, თუმცა იქ ცოტა გვიანი მიიღეს, ამიტომ ჯერ ეს შედარებები ვერ ხდება. ანუ აქ ახლა ჩვენ რა ვითარება გვაქვს პრობლემას წარმოადგენს ის, რომ უკვე რამდენიმე ევროპულმა ქვეყანამ გარკვეული ტიპის, ასე ვთქვათ, პრეტენზიები გამოთქვა ამასთან დაკავშირებით. მაგალითად, ერთ-ერთი ქვეყანა, როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, არის ისლანდია, სადაც ჩვენი მოქალაქეები მანამდე, რომლებიც ჩავიდნენ და თავშესაფარი მოითხოვეს, სულ 5 თუ 10 ადამიანი იყო სულ. და ბოლო პერიოდში, რაც უვიზოის ამოქმედდა, დაახლოებით 150 ადამიანია, რომელიც მათთვის ესეთი ზრდა სტატისტიკით, ხო? დიდარი ქვეყანა ვარჩიოთ, ახლა რა ვქნათ. ნუ მან კიდე საოცარ მე ვფიქრობ, აი ზუსტად ეს მითები, რომელზეც თქვენ საუბრობდით, ძალიან მუშაობს აქ და ერთი პერიოდი გახსოვთ, რომ სოციალურ ქსელში ტრიალებდა ესეთი ნიუსი, რომ რაღაც მოთხოვნილება ამ ქვეყანაში მამაკაცებზე არ არიან ფიზიკურად თურმე და დავეცით ქართველები შეეცვით ქართველი მამაკაცები და სტატისტიკა რეალურად არის 10,000 გამოკითხვა არავის წარმოებია, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან დიდი იყო ეს ზრდა და იქ რო ადამიანებს ეკითხებენ რატო ჩამოხვედით, იყო ეს მომენტიც, რომ თქვათ უთხრეს რომ გაციკჭებოდეთ და ჩამოვედით თქვენ არინე ჩვენ აქ ვართ და ხო, ამიტომ კრიმინალის და რომელზეც საფრანგეთში და გერმანიაში ყოველთვის საუბრობდნენ ამაზე, მაგრამ თქო სამწუხაროა ხა, როდესაც ადამიანი ამ უვიზო, ასე ვთქვათ, მიმოსვლის სიკეთით ჩადის, ჩაფრინდება და იმ დღესვე იჭერენ, ვთქვათ, სადღაც იმის თუ კრიმინალის გამო.
ну ეს ძალიან ადვილად არის ხო დასაფიქრებელი და ეს ეხა სერიოზული პრობლემა, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ერთი არის ის, რომ შეიძლება ინდივიდუალურად ვიღაც პრობლემა ექნება, მას ახლა გამოუშვებენ აქეთ და ის თავის პრობლემას იხსნის, ან შეიძლება თქვა დააკავონ და ასე შემდეგ, მაგრამ აქ პრობლემა არის ის, რომ ქვეყანას ძალიან სერიოზული პრობლემა შეიძლება შეექმნას, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ნაგროვები ეს პროცესი, უამრავი რეფორმა, რომელიც ჩატარდა, ძალიან დიდი ბრძოლა, რომელსაც მედია ცალკე აწარმოებდა, სამოქალაქო საზოგადოება, ცალკეული ხელისუფლების ინიციატივები და უცებ ეს მოპოვებული, რომელსაც სულ რამდენიმე ქვეყანას აქვს ევროკავშირთან, უცებ შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს და მოგვიწიოს ისევ საელჩოებში რიგში ყოფნა, რასაც ალბათ მე მგონი ყველა უნდა გაუფრთხილდეს და დაუფრთხილდეს. თქვენი ქსელი რეგიონებში კიდევ ერთ ფორმალურ, შედარებით ფორმალურ კითხვას მაფიქრებინებს სომხურად და აზერბაიჯანულად ზვიად. სტატისტიკა მანდაც ხო არ მოიპოვა სიდამ, ამ პირადად თქვენ, რომ აი ამ მიგრაციაში 55,000-ში, ან გნებავ 3,000-ში, რამდენად არის ჩვენი სხვა ეთნიკური მოსახლეობის წარმომადგენლები, რა სხვა ეთნოს. სამწუხაროდ სტატისტიკაში ზოგადად გვიჭირს ქვეყანაში და არა თუ ეთნიკური ნიშნით, არამედ ზოგადადაც აი ზუსტი სტატისტიკა ფაქტობრივად არ არსებობს. ისიც კი არ ვიცით რეალურად რამდენი ჩვენი მოქალაქეა ემიგრაციაში და სულ არის ხოლმე მანიპულირება ამ ციფრის ამდენია თუ ამდენი წასული. თუმცა ჩვენი აქცენტები გავაკეთეთ იმის მიხედვით, რომ მეტი ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ და მივაწოდოთ განსაკუთრებით იქ, სადაც სავარაუდოდ სხვადასხვა მიზეზების გამო შესაძლოა რომ ეს ინფორმაცია ყველაზე ნაკლებად მივიდა. მე აღვნიშნე რომ რამდენიმე კამპანია ჩატარდა აქამდე სხვადასხვა ადგილას, მაგრამ ხშირად ეს კამპანიები მიდის ხოლმე დიდ ქალაქებში, მუნიციპალურ ცენტრებში და ნაკლებად მიდის სოფლად, მაგალითად, ხო, ასე რომ ჩვენ რას ვაპირებთ და რატომ არის ძვირფასი ამ სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ქსელის ჩართვა, რომ ესენი არიან ფაქტობრივად იმ თემიდან, მას იცნობენ და ეს არის მნიშვნელოვანია. კარგია, როდესაც ჩამოდის დავარცხნილი ექსპერტი თბილისიდან, რომელმაც იცის ტერმინოლოგია, იცის ყველაფერი ნიუანსებში და რა თქმა უნდა, მის მიერ გადაცემული ინფორმაცია არის ძალიან ფასეული, მაგრამ მეორეს მხრივ ეს სანდოობის ელემენტი, რა თქმა უნდა, ჩამოსულ სტუმართან მიმართებაში ნაკლებია და შენი მეზობლის მიმართ უფრო გაქვს. ამიტომ ჩვენ როდესაც ამ კამპანიაზე ვფიქრობდით, ვთვლით ამას, რომ აი ეს მეზობელმაც უნდა თქვას, რომ ეს ყველაფერი კარგია და მეორე ის, რომ თქვას როგორ არის სწორი და კიდე რა არის არასწორი. ამიტომ ამას შეიძლება ტერმინოლოგიურად იმდენად ახლა ესე არ იცოდეს, მაგრამ მეორეს მხრივ თავად ამ ამბის გაჟღერება რა არის კარგი და რა არის სწორი და რა არის არასწორი, ეს არის მნიშვნელოვანი. ამიტომ ეს ჩვენი ადგილობრივი პარტნიორები ძირითადად მივიდნენ მაღალმთიან რეგიონებში, მივიდნენ ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში. არის ესეთი ბროშურა, რომელიც დეტალურად აღწერს ფაქტობრივად იმას თუ ევროკავშირი კიდაკ ჩაიფიქრე რამე. ხო. აღწერს დეტალურად იმას თუ როგორ უნდა წავიდეთ, იგივე ვადების დაცვა როგორ უნდა მოხდეს, სასარგებელი აქვს და ასე შემდეგ, მაგრამ ამავე დროს ჩვენ მოვამზადეთ 3 ფილმი, რომელსაც ასევე აქვს სუბტიტრებიც, თქვათ ინგლისურადაც აქვს, სომხურადაც აქვს, აზერბაიჯანულად აქვს ცალ-ცალკე. 3 თემაზე. ერთი არის უვიზოთ მიმოსვლა, მეორე არის რეინტეგრაცია, ანუ იქიდან წამოსულებს აქ რა ხდებათ სახელმწიფო პროგრამების სახით. მიგრანტებს გულისხმობ და მესამე ეს არის არადოკუმენტირებული მიგრაცია და ამ ჩვენი კამპანიის დროს განსაკუთრებულ აქცენტს გავაკეთებთ. ან ჩვენ ახლა ვერავის ვეროთ თუ არ წახვიდეთ. ყველამ თვითონ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ჩვენ ვეუბნებით როგორ არის სწორი წასვლა, როგორი არის პროცედურა და მეორეს მხრივ ამ ფილმის საშუალებით და თუ აჩვენებთ იმას, რა რისკები აქვს იმას, თუ ისინი იქ გადაწყვეტენ არადოკუმენტირებულად დარჩენა. ეს არის უკანონო ყოფნა იქ. სულ ერთი აქედანვე წახვალ უკანონოდ თუ კანონიერად წახვალ და მერე დარჩები იქ უკანონოდ, საფრთხეები არის ერთი და იგივე. რაც უკავშირდება ტრაფიკინგს, შრომით ექსპლუატაციას და სხვადასხვა თემებს. რამდენი ჩვენი თანამოქალაქე ვიცით, რომელსაც ძალიან დიდი პრობლემები აქვს იქ. წასული არის ეგრეთ წოდებული არალეგალურად, არადოკუმენტირებულად და ამ პრობლემის შესახებ ვერავისთან ვერ მიდის.
ზუსტად ეს ფილმები როგორ მიაღწევს მაყურებლამდე? ჩვენ ზუსტად ამას ვფიქრობთ, რომ ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები ადგილზე იქ სადაც შეკრებენ, ასე ვთქვათ, მოსახლეობას იგაჩვენებენ. აჩვენებენ ამას, რომ ამას ვიზუალური ეფექტიც ჰქონდეს, დაიმახსოვროს, რომ ნაღიქვან კარგად. ეს არის ფაქტობრივად ვიდეო ტრენინგი. ანუ ის ნაბიჯ, როგორც აქ ბროშურაში არის, ერთი მუხლიდან მეორეში განმარტებული ერთ თავიდან მეორეში რა და როგორ არის, იქ ეს ყველაფერი ვიზუალიზებულია და მაქსიმალურად კარგად პროფესიონალურად გუშინ ჩვენ პრეზენტაციაზე ეს ყველაფერი ვაჩვენეთ და ახლა ის ხალხი რომელიც იქ ესწრებოდა საკმაოდ. კარგი, ბოლო კითხვა, წეღან ჩაგეჭერი და ვერ დავასრულეთ. ივლისის მდგომარეობის სტატისტიკაზე რაც ვისაუბრეთ, მითხარი რომ იმ 3000 კიდევ სავარაუდოდ მაშინ რამდენიმე თვე კიდე გავიდა. ჯერჯერობით არ გამოგვიყვება ამ ინფორმაციას აქვეყნებენ ხოლმე სახელმწიფო სტრუქტურები. ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონფერენცია. ეს სტატისტიკა ბუნებრივია, უახლოეს პერიოდში ალბათ ამასაც გამოქვეყნებენ, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან აქტიურად დაიწყო მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურებში საუბარი, შეშფოთებული საუბარი იმაზე, რომ იქ რაღაც, ვთქვათ, რაოდენობრივადაც, ვთქვათ, პრობლემა გამოჩნდა და თან გუშინ სახელმწიფო მინისტრმა ისაუბრა იმაზე, რომ ჩვენო ჩავედით რამდენიმე ქვეყანაში იმისთვის, რომ ცეცხლი ჩაგვექრო და ფაქტია უკვე, რომ ევროკავშირის რამდენიმე წევრი სახელმწიფოს მხრიდან გამოთქმული სერიოზული პრეტენზია, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, შეიძლება გადაიქცეს იმათ, რომ ეს საკითხი დაისვას და ყველას შევახსენებ, რომ როდესაც ჩვენ ვიზო მიმოსვლის, ასე ვთქვათ, პროცედურის ამოქმედება იწყებოდა, მანამდე ძალიან დიდი დრო გავიდა, რამდენიმე თვე ველოდებოდით რაღაცას. ეს რაღაც რა იყო? ერთდროულად შიგნით დამტკიცა პროცედურა ევროკავშირში, რომელიც ანიჭებს სახელმწიფოს როგორც უვიზო მიმოსვლას, ასევე აჩერებს ამ. აი, ზუსტად ამ შეჩერების მექანიზმს ველოდებოდით და სამწუხარო იქნება თუ პირველი ჩვენ წინამდე გამოიყენებენ ამას, ასე რომ უნდა მოუფრთხილდეთ ყველა ამ სიკეთეს. თავინტერესდებით რეალურად სახელმწიფო მინისტრის პოზიციითაც ამ თემაზე ზვიად დევდარიანს მადლობა, სიდას აღმასრულებელი დირექტორი გსტუმრობდა დილიდან ეთერში, ძალიან საინტერესო თემით, ვიდრე მას გავაცილებ თქვენ რეკლამით და თვით და სულ მალე დაგემოვნებთ პირდაპირ. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზს გადახედა. საერთაშორისო პარტნიორობის მოლოდინები გაიზარდა, თუმცა ქართველები უფრო მეცველით. ეროვნული ბანკის და მთავრობის რეფორმები ამ ეტაპზე საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის მიერ სრულად მხარდაჭერილია. რა მოეწონა და რა დაგვიწონა სავალუტო ფონდმა? რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში. სავალუტო ფონდის პროგრამით განსაზღვრული ყველა ციფრობრივი კრიტერიუმი შესრულებულია და უმეტეს შემთხვევაში მნიშვნელოვანი გადაჭარბებით ასეთია ფონდის მისიის ხელმძღვანელის შეფასება სავალუტო ფონდის პროგრამის პირველი მიმოხილვის დასრულებასთან დაკავშირებით გამართულ ბრიფინგზე მერსედეს ვერა მარტინისათვის საქართველოს ეკონომიკური პროგრამა შთამბეჭდავად დაიწყო ეკონომიკის მოსალოდნელ სწრაფ ზრდას, გონივრულმა პოლიტიკამ და სავაჭრო პარტნიორების მაღალმა ეკონომიკურმა ზრდამ შეუწყო ხელი. ანა დროა შემეხიდო. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაზარდა, შესაბამისად, სავალუტო ფონდი სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ეკონომიკურ გამოცოცხლებას და ასევე ექსპორტის, ტურიზმისა და ინვესტიციების მაჩვენებლებს უკავშირებს. მოკლედ, ინფორმაციისათვის ფონდის წინა პროგნოზით 2017 წლისათვის 3.9% იყო განსაზღვრული, ახალი პროგნოზით კი წელს საქართველოს ეკონომიკა 4.3%-ით გაიზრდება, ხოლო მომდევნო წელს ეს მაჩვენებელი მათივე პროგნოზის მიხედვით 4.2% იქნება. საქართველოს ეკონომიკური პროგრამა შთამბეჭდავად დაიწყო ეკონომიკის მოსალოდნელზე სწრაფ ზრდას გონივრულმა პოლიტიკამ და სავაჭრო პარტნიორების მაღალმა ეკონომიკურმა ზრდამ შეუწყო ხელი. 2017 წლის ზრდის პროგნოზი 4.3%-მდე გავზარდეთ უწინ ნავარაუდევი 3.5%-ის ნაცვლად. ეკონომიკურ ზრდას ხელს უწყობდა ექსპორტი, ტურიზმი და ინვესტიციები. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 2017 წელს შემცირდება მშპ-ს 10.4%-მდე. 2016 წლის 12.8%-თან შედარებით. საშუალოვადიან პერიოდში ველოდებით ეკონომიკის ზრდის დაჩქარებას და გეგმილი რეფორმების განხორციელებით, რაც ხელს შეუწყობს კერძო ინვესტიციების, მწარმოებლურობის და ექსპორტის კონკურენტულობის ზრდას.
მითხრათ ქალბატონებო და ბატონებო, რომ საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი კახაბერ კიკნაველიძე მიმდინარე წელს 5%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება. ქვეყნის ერთ-ერთი წამყვანი ბანკის მმართველის პოზიცია სალომე მეცხვარიშვილმა ბევრ საკითხთან დაკავშირებით ბათუმში გამოკითხა, სადაც საქართველოს ბანკმა კორპორატიული კლიენტებისათვის ფორუმიც გამართა. ჩვენ საკმაოდ ოპტიმისტურად ვართ განწყობილი ეკონომიკურ ზრდაზე, როგორც წელს, ასევე იმედი მაქვს, რომ მომავალ წელსაც ეკონომიკური ზრდა გაგრძელდება იგივე ტემპებით, როგორც წელს ხედავთ. ჩვენ დაახლოებით 5%-იან ზრდას ველოდებით. მთავრობის წევრები ფლად 5%-იან პროგნოზს ვერ ისკავენ ეკონომიკური ზრდასთან დაკავშირებით, მაინც პოზიტიური მოლოდინები აქვს ფინანსთა სამინისტროს და ეროვნულ ბანკსაც. როგორც ბრიფინგზე ფინანსთა მინისტრმა თქვა, მთავრობა პროგნოზირებულ 4%-ზე უფრო მაღალ ზრდას ელოდება, რომელიც 4.5%-ის ფარგლებში იქნება. მომავალ წელს საერთაშორისო სავალუტო ფონდი ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას კვლავ კონსერვატიული პროგნოზით 4.2%-ით გეგმავს. რაც შეეხება ჩვენი პროგნოზით, წელს ეკონომიკური ზრდა უფრო მეტი 4.5% იქნება. რისი თქმის შესაძლებლობასაც გვაძლევს საბიუჯეტო შემოსავლებისა და მიმდინარე ხარჯების არსებული დინამიკა. ვაგრძელებთ მუშაობას ინფლაციის თარგეტირების რეჟიმის უფრო სრულყოფილი განხორციელებისათვის, გადაცემის მექანიზმის გაუმჯობესებისათვის და ის ტექნიკური დახმარება, რომელიც იქნება გაწეული ეროვნული ბანკისათვის, დაგვეხმარება ამ მიმართულებით. მოდი ისევ სავალუტო ფონდს დაუბრუნდეთ და იმ განცხადებებს, რომელიც გუშინ გაკეთდა, მათ შორის ფონდმა 2018 წლის ბიუჯეტის პარამეტრებით შეაფასა და საკმაოდ დადებითადაც მისიის ხელმძღვანელის განცხადებით ძირითად პარამეტრებზე შენახება მიღწეულია, ამ კუთხით ფისკალური კონსოლიდაცია გაგრძელდება, თუმცა კაპიტალური დანახარჯები არ შემცირდება. ჩემი თარგმანის ვარიანტი ამ თემაზე გახლავთ ის, რომ 2018 წლის ბიუჯეტის ძირითადი პარამეტრები, ანუ აგრეგირებული მაჩვენებლები არ გადაიხედება. დანარჩენი ცხადია, უკვე უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში მსჯელობის საგანია. ბიუჯეტის პროექტზე საკმაოდ პოზიტიური განხილვები ჰქონდა ფინანსთა მინისტრთან. ფისკალური დეფიციტი მშპ-ს 3% იქნება 2018 წელს, რაშიც შემოსავლების ზრდა და მიმდინარე ხარჯების შეზღუდვა დაგვეხმარება. ხელისუფლება აპირებს ფისკალური რისკების შემცირებას, საგადასახადო სამსახურის გაძლიერებას და საჯარო სამსახურის ეფექტიანობის ზრდას. ქება ბევრი მოვისმინეს, თუმცა ის რაც სავალუტო ფონდს არ მოეწონა, ეს დამახვანის და კორომი ჰესების მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიაზე გარანტირებული შესყიდვის გარანტიის გაცემა. ფონდის მუდმივი წარმომადგენელი ფრანსუა პეშო ამბობს, რომ ამ ორ პროექტზე მთავრობის მიერ გარანტიის გაცემა მაღალი ფისკალური რისკების მატარებელია და ამიტომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი მას არ იწონებს. ორივე პროექტზე კი ინვესტორები უკვე შერჩეულია და შერჩევის პროცესში მათი ჩართულობის ერთ-ერთი მიზეზიც სწორედ გარანტირებულ შესყიდვაზე მთავრობის მიერ გაცემული გარანტია იყო. ენერგო სექტორის მოთამაშეები ამბობენ, რომ ასეთი გარანტია არ არსებობს მათი მილიონობით დოლარის დაფინანსების მოძიება სურთულებს, ანუ გარანტიის არ არსებობა, რადგანაც დამფინანსებელ საერთაშორისო ბანკებს და ფონდებს გაცემული დაფინანსების დაზღვევა სჭირდებათ. როგორ აისახება სავალუტო ფონდის ეს მოთხოვნა? მსხვილ ენერგოპროექტებზე ჯერჯერობით უცნობია. ნამახვანესის დირექტორი გიორგი ჩაჩიბაია ამბობს, რომ მათ მიერ შერჩეული პროექტის ინვესტორი ნორვეგიული Clean Energy ამ თემაზე მთავრობასთან აპირებს მოლაპარაკებების გამართვას. იმპლემენტაციის ხელშეკრულებაზე მოლაპარაკებები უახლოეს ერთ თვეში დაიწყება და მასში ჰესის მშენებლობის დამფინანსებელი საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები ჩაერთვებიან. ნამახვან ჰესის მშენებლობით საქართველოს ენერგეტიკაში 723 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა ჩაიდოს. კორომხეთი ჰესით კი 250 მილიონი დოლარის. სხვა შორის მსგავსი შეზღუდვა არ ეხება მცირე ჰესებს, რომელზეც დაშვებულია ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვა მოხდეს წელიწადში არაუმეტეს 8 თვეში. 8 თვისა 1 კილოვატ-საათზე არაუმეტეს 6 ცენტის მოცულობით. ეს სრული ჩარჩო კი მოქმედებს იმ დრომდე, ვიდრე მთავრობა საჯარო კერძო პარტნიორობის შესახებ კანონს მიიღებს.
და სხვა ამბებით, მომავალ წელს ინოვაციების ეკოსისტემის პროექტზე ბიუჯეტიდან 10 მილიონი ლარი უნდა გამოიყოს 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით. სწორედ 2018 წელს ქვეყნის მასშტაბით დამატებით 4 რეგიონული ტექნოპარკი აშენდება. ახალი ტექნოპარკები კი თელავში, ქუთაისში, გორსა და ბათუმში ამოქმედება. გარდა ამისა, გურჯაანში, ბოლნისში, ამბროლაურში, ქარელში, კასპში, ხაშურში, ოზურგეთში, ზესტაფონსა და სამტრედიაში, ისევე როგორც ახმეტაში, რუხსა და მესტიაში, კიდევ ინოვაციების 12 ცენტრის ამოქმედებაა დაგეგმილი. როგორც ბიუჯეტის პროექტში აღნიშნული, 2018 წელს 45 სტარტაპისათვის 4 მილიონ 500.000 ლარის ოდენობის, ხოლო 7 ინოვაციურ პროექტში 3 მილიონ 900 ლარის ოდენობის წილობრივი გრანტის გამოყოფაა გათვალისწინებული. შენი საკუთარი ბიზნეს დღე ამ სახელწოდებით გამართულ ღონისძიებაზე ნიდერლანდებში ქართული პროდუქცია გამოიფინება. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ორგანიზებითა და ნიდერლანდის სამეფოში საქართველოს საელჩოს მხარდაჭერით 2017 წლის 10 ოქტომბერს ქართული კომპანიები ნიდერლანდებში ქალაქ ვათერინგენში გამართულ ღონისძიებაში მიიღებენ მონაწილეობას. ღონისძიება ევროპის მასშტაბით უდიდეს სუპერმარკეტების ქსელს მაკროში გაიმართება, სადაც საქართველოს სტენდზე 5 ქართული სასმელი და საკვები პროდუქციის მწარმოებელი კომპანიების გემუანის, კომპანია ვაზისუბნის მამულის, გრეიფი, სამთავისის და ქარელის აგროინდუსტრიული კომპანიის პროდუქცია განთავსდება. ღონისძიების შენი საკუთარი ბიზნეს დღე ფარგლებში ქართულ კომპანიებს საშუალება მიეცემათ მნიშვნელოვანი კავშირებით დაამყარონ ევროპის ერთ-ერთ უმსხვილეს სუპერმარკეტების ქსელ მაკროსთან და აითვისონ ახალი საექსპორტო ბაზრები. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი მომდევნო წელს რუსეთში 5 ოფისის დახურვას აპირებს. მიზეზი კი EBRD-ის გადაწყვეტილებაა, რომლის მიხედვითაც ბანკი აგრძელებს ქვეყანაში ახალ ინვესტიციებზე სესხების გაცემის აკრძალვას. შედეგად ორგანიზაციას რუსეთში მხოლოდ 2 ოფისი დარჩება. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის სპიკერი ჯონათან ჩარლზი ამბობს, რომ ბანკი დახურავს 5 პატარა რეგიონულ ოფისს ეკატერინბურგში, კრასნოიარსკში, როსტოვში, ვლადივოსტოკში და სამარაში 2018 წლის პირველ კვარტალში. მოსკოვისა და პეტერბურგის ოფისებს კი ბანკი შეინარჩუნებს. EBRD-მა რუსეთში დაკრედიტება 2014 წელს შეაჩერა მოსკოვის მიერ ყირიმის ანექსიის და აღმოსავლეთ უკრაინაში სეპარატისტების მხარდაჭერის გამო. მოსკოვმა EBRD დასავლური საგარეო პოლიტიკის ინსტრუმენტად მაისში მოიხსენია და მოითხოვა, რომ შეზღუდვები მოხსნილიყო. აკრძალვების მიუხედავად კი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი რუსეთში 3 მილიარდი ევროს ინვესტიციას მართავს. თქვათ ეს შესავალი EBRD-ის ოფისების დახურვას გულისხმობ. რუსეთში რელევანტური არ არის ევა ბოჭორიშვილისთვის, გალტენ ტაგარტის ეკონომისტი გვერდება პირდაპირ ეთერში. EBRD-ზე ინფორმაცია უფრო გოგა მელიქიძისთვის არის კაცმა რომ თქვას განკუთვნილი ცხადია ჩვენს ტელემაყურებელთან ერთად გოგა ახლა მიემართება გალტენ ტაგარტის სათავო ოფისისკენ, რათა რამდენიმე წუთში ჩაგვერთოს, მანამდე იქნება შოთას მიმოხილვა, საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვა. გოგა კი გაგვიზიარებს ანალიტიკას სოფლიო ბირჟებზე და ბაზრებზე მიმდინარე პროცესებზე, მანამდე კი დაპირებული და მონატრებული ევა ბოჭორიშვილიც. ევა დილამშვიდობის ეთყობა ეკონომიკის საქმე იმდენად კარგად მიდის. უსაკმოდ დიდი სატელევიზიო პაუზა აიღე. მიდასტურებ ეკონომიკის მიმდინარეობის დადებით წიაღსვლებს თუ რაღაცები საკორექციო მაინც გრჩება. დილამშვიდობის. მოგესალმებით. ამ ეტაპზე ვადასტურებ რა ციფრებიც გვაქვს და რასაც უყურებ დინამიკაში, ნამდვილად პოზიტიური ტენდენციებია. ჩვენი კვირის მიმოხილვა ცამას ასახავს, ან ტურიზმი მაგალითად, რომელიც არის ერთ-ერთი სწრაფად მზარდი დარგი წელს.
ანუ ტენდენციები არ იცვლება. სექტემბრის მონაცემები გვაქვს ამ ეტაპზე 25%-ით არის გაზრდილი ტურისტების რიცხვი, რომელიც ანუ მთელი ვიზიტორების დაახლოებით 50% შეადგინა, სულ შემოვიდა 760,000 კაცი სექტემბერში და აქედან ტურისტი იყო 380,000. სექტემბრის მიმოდი რეკორდული იყო წინა წლებთან შედარებით, როგორც ცალკე აღებული თვე. ანუ თავარი აქ რასაც გამოვყოფ, რომ შარშან ტურისტების რიცხვი იყო 2,700,000 კაცი და უკვე 9 თვის მონაცემით 2,800,000 კაცი შემოვიდა. ანუ შარშანდელი ტურისტების რაოდენობას წლიურს უკვე 9 თვეში გადააჭარბა ეს ვიზიტები 2017 წელს, რაც საკმაოდ კარგი მიღწევა არის. ანუ 9 თვის ჭრილში მთლიანი ვიზიტორების რაოდენობა გაზრდილია დაახლოებით 20%-ით 5,800,000 კაცი შემოვიდა საქართველოში და აქედან როგორც აღნიშნე 2,800,000 კაცი იყო ტურისტი. აი თქვენ ანალიტიკაშიც ეხლა გრაფიკულად რაც ჩანს ჩვენთან ეკრანზე ერთადერთი აი რაც შედარებით შეიძლება შევეჩვია და უკვე გავთამამდი რა ხან 7 მილიონზე მე-7 მილიონეს სუმას პინძლებთ და ისე არ ვიცი წელს რა უნდა მოიფიქრონ რაღაცა მე-7 მილიონეზე ხა კვირიკაშვილი დახვდა რაღაცა მთელი ეს კლიპი გადაიღებს სოფლიო ვალაპარაკეთ და მე-7 მილიონეზე რა უნდა გავაკეთოთ თავების ხდება ჩავატაროთ. აი, ბატო ქავთარაძე ამ მოიფიქრებს. ხო და რაზე მწყდება გულია, ახლა გრაფიკაში ჩვენები დააბრუნებენ. აი ნახე, არ იცვლება კიდევ ერთხელ ვამბობ, შეიძლება გავთამამდი კიდეც, მაგრამ არ იცვლება პალიტრა ქვეყნებისა, იმ ქვეყნებისა, საიდან ჩვენ ჩამოგდიან სტუმრები. ერთადერთი რაც მაბედნიერებს არის ევროკავშირის, ასე ვთქვათ, მეოთხე პოზიცია გულისხმობ ზრდასთან მიმართებაში, რომელიც ჩაიშლება ალბათ მრავალფეროვან ქვეყნებად და გაცილებით მეტი დროშები და ჰერბი იქნებოდა, მაგრამ ძირითადად მაინც ჩვენ ვართ მეზობლების ყურადღების ცენტრში, თურქეთის ზრდა არის ძალიან. ეგ თავად სატურისტული პაკეტების ნაწილია, როდესაც თავად რეგიონში. ხო, ანუ რეალურად მინდა რომ ეს ძალიან ცოტა გამრავალფეროვნდეს რა და რა თქმა უნდა, ამაზე უკვე მთავრობის წევრებიც საუბრობენ, ანუ რაღაც პრობლემები არსებობს, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება გვინდა, ანუ ადამიანი რომ მოვიზიტოთ ჩვენ უფრო მეტი მხარჯველი, ანუ ევროკავშირისგან ვიზიტორები რო გავზარდოთ, აქ უნდა დავახვედროთ შესაბამისი ინფრასტრუქტურა, შესაბამისი სერვისები, რაც ამ კუთხით სამუშაო გვაქვს და ალბათ ამას ტურიზმის სტრატეგიას ყველაფერი გათვალისწინებული იქნება. გუში ყატარის ავიახაზების ერთ-ერთ ტოპ მენეჯერთან ერთად მომიწია სავაკი კინაძის ძალიან კარგ ორგანიზებაზე ყოფნა და მითხრა რომ უკვე იმ მდგომარეობაში ვართ სასტუმროებთან მიმართებაში რომ 2 კვირით ადრე თუ არ დავჯავშნენ სასტუმროები პირდაპირ გვაფრთხილებენ რომ წინასწარ გამორიცხულია ვერ იმასირავთ რა. ასე რომ ძალიან მაგარი. კარგი არ იყო ტურიზმი ერთადერთი თემა, რასაც თქვენ შეეხეთ, იყო კიდევ ერთი პოზიტიური და მეორე ნუ შედარებით ნეგატიური, თუმცა მოსალოდნელი ნეგატიური, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ მთელი წლის განმავლობაში ინფლაცია ამ სამწუხარო მაღალ დონეზე შეინარჩუნეს და მხოლოდ წლის ბოლოდან დაიწყებს კლებას და სადღაც 2018 წლის დასაწყისში ვარაუდობდა კობა გვენეტაძე, იგი დაუბრუნდება ძველ ნიშნულს. თუმცა იყო რეზერვებზეც პოზიტიური ინფორმაცია. მოდი ინფლაციით დავიწყოთ ეხლა. ინფლაცია სექტემბერში არის 6.2%, ანუ მომატებული აგვისტოსთან შედარებით, ანუ წლიური ინფლაცია აგვისტოში იყო 5.7. ჩვენ რასაც უყურებთ, ანუ რა პროგნოზებიც გვაქვს იმის მიხედვით ხდება ფასების დინამიკა და ანუ ჯამურად წელს მოველით ჩვენ რომ 6%-ის ფარგლებში დარჩება საშუალო წლიური ინფლაცია. რაც გეგმა იყო პრინციპში. რასაც ანუ ეროვნული ბანკიც პროგნოზირებდა დაახლოებით ანუ 6-7 ნიშნის ფარგლებში იყო პროგნოზები და ჩვენ ვფიქრობთ რომ 6%-ის ფარგლებში იქნება წლიური ინფლაცია. ანუ ეს ტრადიციულად ახლა წელი წლის განმავლობაში რა კომპონენტებიც მოქმედებენ ფასების დაზე ისევ რჩება, ანუ აქციზების ზრდის გამო წელს იანვრიდან, ანუ ფასების დაზე დიდი გავლენა აქვს ტრანსპორტის კატეგორიას, რადგან საწვავზე გაიზარდა ფასი და მანქანებზე. და მეორე კატეგორია არის ალკოჰოლური სასმელები და თამბაქოზე აქციზის დის მოხდა და ასევე ფასები არის გაზრდილი სურსათის კატეგორიაში, იმიტომ რომ სოფლიო ბაზარზე სასურსათო საქონელზე წელს ოდნავ გაიზარდა ფასები. ხდება იყო თუსწორად მოვხსოვს ტანსაცმელზე და ფეხსაცმლის ნაწილზე დაახლოებით 1%-ამდე დიოდა. ეს არის ხოლმე ანუ თვიურად შეხედოთ თვიურ ჭრილში, ანუ ზოგიერთ თვეში ამ კატეგორიაზე ხდება ხოლმე ფასების მეტება, ანუ ცვალებადია, მაგრამ არის ეს ტენდენციები.
ანუ თვიური ინფლაციაში ანუ ჩვენ რო შევადაროთ სექტემბერი, აგვისტოსთან მიმართებაში, ანუ ამ წლის როგორ შეიცვალა ფასები, გვაქვს 0.7%-იანი ინფლაცია და აქაც ძირითადი გამსაზღვრელი იყო ამ ფასებისთვის თვიურ ჭრილში, უმცირედით, მაგრამ მაინც ტრანსპორტის კატეგორია და უალკოჰოლო სასმელების კი, ტრანსპორტის და უალკოჰოლის და კი, უალკოჰოლო სასმელების და სურსათის კატეგორია. ევა, დამოფიქრებელი იყო საერთაშორისო რეზერვებთან დაკავშირებით წინა წელთან შედარებით მნიშვნელოვანი ზრდა და ასე ვთქვათ, თითქმის 3 მილიარდზე ავიდა, ხო თუ არ ვცდები? კი, 3 მილიარდზე უნდა გადააჭერბა. გადააჭერბა, უკაცრავად გადააჭერბა. და ამასთან წინა თვისთან შედარებით 100 მილიონი იყო თითქმის მატება. რის ხარჯზე თუ შეიძლება მოხდა ეს ყველაფერი, რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს? ანუ ამ შემთხვევაში ხარ დეტალურად თვითონ რასაც უყურებთ შესვლა შეიძლება მოხდეს რამდენიმე მიზეზით. ეს არის მთავრობის ოპერაციები, თან შეიძლება ნაკლები ვალის გასტუმრება მოხდეს სექტემბერში, ან მეტი დაფინანსება მიიღო ბიუჯეტმა, საგარეო დაფინანსება, ამის გამო გაიზარდა რეზერვები. შესაძლებელია ეს გაზრდილი ბანკებთან ოპერაციების შედეგად და კიდე აქტივების გადაფასება ხდება. შეიძლება რაღაც აქტივები გვაქვს ევროში, ევროს გამყარდა დოლარის მიმართ. კი, ამით შეიძლება იყოს გამოწვეული. თვითონ დეტალურად ამას მე ვერ ვხედავ. ანუ რისგან არის გამოწვეული. და ბოლო საკითხი ევა, ვიდრე გადავინაცვლოთ თქვენ სათავო ოფისში, თუ არ დაგჭა რაიმე ისეთი სათქმელი, სავალუტო ფონდის ეს ბოლო განცხადებები დარწმუნებული ვარ, რომ გადაამუშავა მათი განაცხადები, გუშინ 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის დადებითად შეაფასეს, რაც ნიშნავს, რომ მისი ძირითადი მაჩვენებლები დიდად აღარ შეიცვლება. ფონდმა ფაქტიურად განაცხადა, რომ შევთანხმდითო ძირითად პარამეტრებზე, რომელიც უკვე პარლამენტში არის წარდგენილი. კიდევ ერთხელ ჩვენი მაყურებლისთვის რას ნიშნავს სავალუტო ფონდის განაცხადი, როცა პირველი მიმოხილვისას ესეთ დადებით შეფასებას აკეთებენ ფონდის პროგრამის აღდგენის შემდეგ და როგორ თქვა მერსედეს ვერამარტინი, აღარც ველოდები არანაირ სიურპრიზს, იმდენად კარგად მიდის ყველაფერი. ეს ხო ზოგადად ქვეყნისთვის არის ძალიან კარგი, როგორც ანუ ყველამით ჩვენ ძალიან ვართ დამოკიდებული საგარეო ინვესტიციებზე და ეს არის ძალიან კარგი სიგნალი, ანუ თვითონ ჩვენთვისაც, რომ ესე იგი ეს პროგრამა მიმდინარეობს კარგად, იმიტომ რომ ის რეფორმები რაც არის დაგეგმილი მნიშვნელოვანია ეკონომიკის დაჩქარებისთვის, ეს არის 10 პუნქტიანი გეგმა და კიდე ეროვნული ბანკის 10 პუნქტიან გეგმას უჭერენ მხარს, რომელმაც მნიშვნელოვნად ჩვენი გათვლებითაც მნიშვნელოვნად უნდა წაახალისოს ეკონომიკის დამამྡრევ წლებში და ანუ საგარეო კუთხით კიდევ უფრო გაიზრდება ჩვენი ქვეყნის სანდოობა ინსტიტუტების მიმართ, ამ პოლიტიკის მიმართ და შესაბამისად ამ ყველა ჯამურად ერთად უნდა ველოდოთ უცხოური ინვესტიციების აქტიურება საქართველოში. თქვენი კვირეული აუთლუკიდან მე მგონი ყველაფერზე ვისაუბრეთ ძირითადად, რაზეც იყო გამახვილებული ყურადღება. აქციები და სხვა თემები იმდენად უმნიშვნელოდ არის შეცვლილი, რომ არ წერს ყურადღებას. კი, ჩვენ ძირითადად ამას განვიხილავთ. დანარჩენი ყველაფერი გალტენ-ტაგარტის და BMG-ს ვებგვერდებზე, ამასობაში ევასთან ერთად ახლა მოусმენთ პირდაპირ მისი სათავო ოფისიდან, გულისხმობ გალტენ-ტაგარტის სათავო ოფისიდან დაპირებულ გოგა მელიქიძეს, რომელიც გალტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელია. გოგამ გუშინ ძალიან დეტალური ანალიტიკა მოამზადა მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, ამას აუცილებლად მოყვება შეთადი ემონაშვილის სავალუტო მიმოხილვაც, თუმცა მანამდე ბურთი და მოედანი გალტენ-ტაგარტის მხარეს არის. გოგა, იმედი მაქვს საქართველოს ნაკრებივით არ ვითამაშებთ დღეს მე და შენ. თან ბევრი გვაქვს კიდე წინ საშრომი იმ თემაზე, რასაც ქვია საერთაშორისო ბაზრები, ასე რომ ბედნიერ დღეს გისურვებთ და გისმა ყურადღებით. მოგესალმები გიორგი, მივესალმები თქვენ ტელემაყურებელს. ამერიკაში საბონდო ინდექსები განაგზობენ დას, ну აი გასულ კვირასაც S&P 500 გაიზარდა და ზოგადად ყველაზე მეტი დააჩვენა ამ წლის განმავლობაში NASDAQ-მა, იგი 22% არის გაზრდილი, Dow Jones-ია გაზრდილი 15%-ით და S&P 500-ია გაზრდილი 13%-ით. ანუ აი ბოლო ამ 9 თვის განმავლობაში ესეთი კარგი და მაღალი ზრდები დამხელა ეკონომიკისთვის, როგორც ამერიკის ეკონომიკა, საკმაოდ მოულოდნელიც იყო შეიძლება ითქვას, თუმცა ну ფაქტია, რომ ეს ინდექსები
იზრდებიან. ესეთი გასუკვირების განმავლობაში ესეთი და ამერიკის საფონდო ინდექსების განაპირობა კარგმა ეკონომიკურმა მაჩვენებელმა გამოვიდა ესეთი წარმოების მაჩვენებელი გამოყოფდი, რაც საკმაოდ მაღალი აქტივობაა ჩვენ ამერიკის ესე ვთქვათ წარმოებაში ამ მაკროეკონომიკურ ინდიკატორმა რეალურად 2004 წლის სექტემბრის შემდეგ ეს ამერიკის ეკონომიკას ესეთი მაღალი აქტიურობა წარმოების მიმართულებით არ ახსოვს. მეორე მხრივ უნდა გავიხსენოთ ის სექტემბერში მომხდარის ქარიშხლები, ორი ქარიშხალი მოხდა ამერიკაში, როგორც ვთქვით, რა თქმა უნდა ზიანი მიაყენა ამერიკის ეკონომიკას. ძირითადი ზიანი მიადგა სამუშაო ადგილებს, დაახლოებით 30000-მდე ადგილი დაიკარგა, განსაკუთრებით მომსახურების სექტორში, რაც ბუნებრივია ამერიკის ეკონომიკაზე ოდნავ აისახებოდა, უნდა ასახულიყო, თუმცა რაც უნდა უცნაური იყოს, ამ ქარიშხლები საფონდო ინდექსებზე არ აისახა, მაგრამ აისახა ამერიკის სახაზინო ობლიგაციებზე. სახაზინო ობლიგაციები ამ ყველაფრის შედეგად საკმაოდ შემცირდა ფასში და შესაბამისად სახაზინო ობლიგაციებზე ამონაგები გაიზარდა. რასაც ვერ ვიტყვით მუნიციპალურ ობლიგაციებზე მოთხოვნა ისე არ ჩუნდება, ისევე როგორც ეს ვთქვათ კორპორატიულ ობლიგაციებზე. გადავალ ევროზონაშიც იგივე ტენდენციაა, შეიძლება ითქვას გასუკვირა ცოტა მოგვიანებით ვიტყვი, მაგრამ მთელი წელი რო შევაჯამოთ ევროზონის ბოლო ესე ვთქვათ 9 თვე, სტოქს 600-იც, რომელიც არის ევროზონის ყველაზე მსხვილი ინდექსი, გაზრდილია დაახლოებით 12%, ასევე გაზრდილია DAX-ის ინდექსი, გერმანული საფონდო ინდექსი გაზრდილია დაახლოებით 10%-მდე, გაზრდილია FTSE 250 სადღაც 9%-ით, გაზრდილია FTSE 100 დაახლოებით 5%, ეს არის ბრიტანული ინდექსები, გაზრდილია საფრანგეთის საფონდო ინდექსები წლიდან დღემდე საშუალოდ დაახლოებით 10%, ანუ ევროპაც რეალურად აგრძელებს ეს ვთქვათ კარგ ზრდებს საფონდო ინდექსების მიმართულებით, თუმცა გასუკვირად შევეხოთ ევროპაში, ვიცით რომ არის ეს კატალონიის პოლიტიკური პრობლემა და ზოგადად შეიძლება ცალსახად ითქვას რომ კატალონია დამოუკიდებლობას ვერ მოიპოვებს, იმიტომ რომ საერთაშორისო აღიარება ვერ მოხდა მისი და ამავდროულად განსაკუთრებით ევროზონის ეს ქვეყნები არ უჭერენ აი ამ პროცესს მხარს. ამან იმოქმედა რა თქმა უნდა საფრანგეთის ესპანეთის საფონდო ინდექსები, IBEX ინდექსი ეგეთ 35, IBEX 35, ესპანეთის საფონდო ინდექსი, რომელიც მნიშვნელოვნად შემცირდა გასული წლის განმავლობაში, ასევე ესპანურმა რამოდენიმე მნიშვნელოვანმა ბანკმა თქვა, რომ ისინი აპირებენ თავიანთი სათავო ოფისების გადატანას ეს ვთქვათ ესპანეთის სხვა რეგიონებში და მათ ასევე გარკვეული პანიკა გამოიწვია. ამ პროცესებმა მნიშვნელოვნად ჩაითრია ესე ვთქვათ ესპანეთის და ცოტა იტალიის ეს ვთქვათ ძელვადიანი არცგიანი სახელმწიფო ობლიგაციების ფასები და მნიშვნელოვნად ჩვენ დავინახეთ დიდი გაყიდვები სახაზინო ობლიგაციების და ბუნებრივია, იმიტომ რომ ქვეყანაში ვთქვათ პოლიტიკური პრობლემა შეიქმნა და პირველ რიგში აისახება ხოლმე მათ სახელმწიფო ობლიგაციებზე. ზოგადად ევროზონაში გამოვიდა მაკროეკონომიკური მაჩვენებლები სექტემბრის და გამოყოფდი ამ ესე ვთქვათ წარმოების მაჩვენებელს. წარმოების მაჩვენებელი საკმაოდ კარგი იყო საფრანგეთის შემთხვევაში და გერმანიის შემთხვევაში, ანუ არ შემცირებულა. კარგი მაჩვენებელია ჩვენ ესპანეთმა, ოდნავ შემცირდა ბრიტანეთის შემთხვევაში და ოდნავ შემცირდა იტალიის შემთხვევაშიც ეს წარმოების მაჩვენებლები. რაც შეეხება გადავალ იაპონიაზე, იაპონიაშიც ინდექსები განაგრძობენ SDAS და ისეთი სტაბილური ეკონომიკის როგორც იაპონია, ესეთი მაღალი ზრდები ცოტა უჩვეულოა, ანუ თითქმის იგივე ტენდენცია ვითარდება, რაც ამერიკაშია. Nikkei 225 გაზრდილია წლიდან დღემდე 1.2%-ით, რაც არის კიდევ ერთხელ იაპონიის ერთ-ერთი უმსხვილესი ინდექსი. ასევე გაზრდილია სხვა იაპონური ინდექსები, TOPIX ეგეთი ინდექსი, რომელიც მსხვილი კომპანიების ინდექსი, წვრილი კომპანიების ინდექსი, TOPIX-ის მსხვილი კომპანიების ინდექსი გაზრდილია 9%-ით და წვრილი კომპანიების ინდექსი, რომელიც საშუალო კომპანიების ეს დინამიკას ასახავს, გაზრდილია 19%-ით წლიდან დღემდე. კიდევ ერთხელ ვთქვი, იაპონიისნაირი ასე ვთქვი სტაბილური ეკონომიკისთვის ასეთი ზრდები ცოტა უჩვეულოა. ამავდროულად იაპონიაში იენა ოდნავ შესულთა დოლართან მიმართებაში 112-113 პარკლებში ვაჭრებოდა, მაგრამ წლიდან დღემდე ისევ გამყარებას ინარჩუნებს და 3.5% არის გამყარებული. რაც შეეხება იაპონიის მაკროეკონომიკას, ინფლაცია გამოვიდა სექტემბრის 0.7%, რაც საკმაოდ შორს არის 2%-დან, შესაბამისად იაპონიის ეკონომიკას ესე ვთქვათ მონეტარული გამკაცრება არ ელოდება და იაპონიის ცენტრალური ბანკი არ აპირებს უახლოეს პერიოდის განმავლობაში გაამკაცოს მონეტარული პოლიტიკა, იმიტომ რომ ინფლაციის ფონი ქვეყანაში არ იქნება. ჩინეთზე ვიტყვი, ერთი-ორი სიტყვით, ჩინეთში სექტემბრის მაჩვენებელი გამოვიდა საკმაოდ კარგი და ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ჩინეთში ჩვენ ვიცით, რომ ეს ვთქვათ მაკროეკონომისტები და ანალიტიკოსები ელოდებიან მას, რომ ჩინეთის ეკონომიკაში არის ბევრი პრობლემა და ნელ-ნელა დაუნაშიამსოს, თუმცა სექტემბრის მაჩვენებელი საჩვენებს იმას, რომ ჩინეთის
ზრდას არ ამცირებს და გასულ წელს იყო 6.7%-იანი და 2016-ში და ყველა ელოდება რა მოხდება 2017-ში როგორც და საჩვენებს ყოველთვის მოლოდინია რომ ჩინეთში რომელიმე მაკროეკონომიკური ინდიკატორები შემცირდებიან თუმცა არ მცირდება და ყოველთვის ესე ვთქვათ აჭარბებენ მოლოდინებს რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებს ერთ მნიშვნელოვან სტატისტიკას აღნიშნავ რომ სექტემბერში რეალურად განვითარებად ეკონომიკებიდან დაახლოებით აქციების ბაზრიდან დაახლოებით 1.8 მილიარდი გავიდა და ობლიგაციების ბაზრიდან დაახლოებით 1 მილიარდი გავიდა ეს მაჩვენებელი იყოს საპირისპიროდ იმიტომ რომ ჩვენ როგორც ხედავთ მსოფლიოში გადაჭარბებული აქციების ფასები ალტერნატიულ საინვესტიციო კლასად განიხილავდნენ განვითარებად ეკონომიკების საფონდო ბაზრებს და ბოლო 10 თვის განმავლობაში მნიშვნელოვანი ფული შეედინებოდა განვითარებად ეკონომიკებში დაახლოებით 14 მილიარდი იყო წლის განმავლობაში შესული სექტემბერში დაფიქსირდა გატანები ეს ვთქვათ თანხების გადატანები და რასაც ანალიტიკოსები ძახიან საკმაოდ სამართლიან და სწორად რომ ეს იმის გამოა რომ ფედმა რეალურად სექტემბრის კომიტეტზე განაცხადა რომ იგი გაზრდა საპროცედურო განაკვეთს და 2018 წლის განმავლობაში სამჯერ ამოლოდინია რომ ფედი გაზრდის მინიმალურ საპროცედურო განაკვეთს რაც ბუნებრივია იწვევს ესე ვთქვათ განვითარებადი ეკონომიკების მათ ინტერესის ნაკლებობას და ფულადი რესურსების გადატანას უფრო განვითარებად ეკონომიკებში. მადლობა გოგა. იყო და ესაც შემეგდომით აი ამ გასული ერთი კვირის განმავლობაში. ძალიან საინტერესოდ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მე მინდა რომ ამ დღეებში ერთ გაგიზიარო პირველ რიგში და აქცენტი გავაკეთოთ თურქულ ლირასთან მიმართებაში. ამერიკა თურქეთის წარმოქმნილი საკმაოდ სერიოზული საიმიგრაციო კონფლიქტის ფონზე როცა კატასტროფულად იკლებს ერთის მხრივ ლირა და თურქული კომპანიების აქციები და რეალურად ამას რა გავლენის მოხდენა შეუძლია ჩვენს ზოგადად მაგ მიმართულებითაც საკმაოდ საინტერესოდ მიდის პროცესები. მოკითხვა გალტენდაგარტის არაჩვეულებრივ გუნდს ჩვენგან და ვრჩებით ერთმანეთთან კავშირზე და თემას შოთა გააგრძელებს თავისი სავალუტო მიმოხილვით, რომელიც გასული რამდენიმე საათის მიმოხილვაზე დაღმობით გაგვაცნობს სიახლეებს. ხო, უშინდელი დღის ბოლოს მე მოვიხილავ, ანუ ორშაბათი როგორ დასრულდა. დღეს ნაწილ ბირჟებზე ვაჭრობა უკვე დაიწყო, ნაწილი არა და დღევანდელ დღეს იდენტურად ხვალ მე მოვიხილავ. მხოლოდ ერთი დღის განმავლობაში მოხდა რამებს. გეოპოლიტიკური ნებათაღელვა განახლდა, მოგეხსენებათ, მას შემდეგ რაც პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ტვიტერის საშუალებით ისევ გააკეთა კომენტარი ჩრდილოეთ კორეის შესახებ, წლებია ბირთვული აღჭურვის პროგრამის შეჩერებას ვცდილობთ და წარუმატებლადო, როგორც ჩანს, მარტო ერთი რამ იმუშავებსო, რავლის მეტყველად დაასკვნა. თავდაცვის მდივანმა ტიმ მეტისმა სამხედრო ლიდერებს მზადყოფნისკენაც კი მოუწოდა ამ ტვიტის შემდეგ და ეს რემარკები დაემთხვა ჩრდილოეთ კორეის მმართველი კომუნისტური პარტიის შექმნის ყოველწლიურ ზეიმს, რომელიც იუბილეს, რომელიც ზუსტად დღეს გაიმართება. და ამ ზეიმზე, რა თქმა უნდა, ფხენიანისგან ძალის დემონსტრირებასაც ელიან. ეს ყველაფერი დოლარზე მცირე გაიაფება დაისახა, თავისი წვლილი შეიტანა გირვანქა სტერლინგის მოძლიერებამაც, კონსერვატიულმა პარტიამ ერთხმად დაუჭირა მხარი ტერეზა მეის და გაემიჩნენ თანაპარტიელის გრანტ შაპსის მიერ გაჟღერებულ კრიტიკას, რაც ბაზარმა პოლიტიკური არამდგრადობის შესაძლო სიგნალად მიიღო. ახლა ეს სიგნალი განეიტრალებულია, როცა პარტია ტერეზა მეისკენ არის და გირვანქა სტერლინგშიც მეტი ფული დაბანდა, ერთი გირვანქა სტერლინგის ფასმა $-სა და 31.9 ცენტამდე აიწია. ევროს ფასი კი დოლარისთვის $-სა და 17.9 ცენტამდე გაიზარდა. რაც შეეხება იაპონურ იენს, $1 ფასი 112.9 იენს აჭარბებს, რაც საკმაოდ კარგი კურსია იენისთვის. კრიპტოვალუტებშია საინტერესო ამბები, ბიტკოინმა წინააღმდეგობის წერტილი გადალახა და რამდენიმე დღიანი მერყეობის შემდეგ ისევ გაიქცა და გაფრინდა. მისი ფასი ახლა $4,800 აჭარბებს და ვარაუდობენ, რომ ყველა დროის რეკორდსაც მალე მოხსნით. ამ ფასით მისი კაპიტალიზაცია $80 მილიარდ მიუახლოვდა, თუმცა ბიტკოინის წარმატება ვერ გაიმეორა მისმა ტყუპის ცალმა ბიტკოინ ქეშმა და გუშინ მისი ფასი დაეცა 14%, $300-მდე.
დაეცა ეთერიუმის ფასიც შედარებით მცირედით 6%-ით და ახლა $291 შეადგენს 17 ოქტომბრამდე, როცა ბიზანტიუმს ასევე ტყუპის ცალი ბიზანტიუმი უნდა გამოეყოს, ეთერიუმი წნეხის ქვეშ იქნება და ასეც მოელიან, რომ ამ ფარგლებში იტრიალებს ფასი. წინა დღეების გაძვირების შემდეგ სავაჭრო დღე ჩააგდო რიპლმაც, რომელიც 2%-ით მცირედით, ყველაზე მცირედით პირველი 5 ვალუტიდან ბიტკოინის ზრდას არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, 2%-ით გაიაფთა და ახლა მისი ფასი 26 ცენტს ქვეშაა. მადლობა შოთას, ჩვენ გავალთ ახლა მოკლე პაუზაზე. რეკლამის დროა TV პირველზე და სულ მალე დაგიბრუნდებით. საკმაოდ საინტერესო თემით, სევდიანია ეს თემა და მძიმეა, აზიურ ფაროსანას და მავნებლებს ეხება. როგორ უნდა ვებრძოლოთ მათ და რა რეალობა გვიდგას ამ წუთისთვის და დღესდილისთვის. სულ მალე დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის დროა TV პირველზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. აზიურმა ფაროსანამ ბაღებიდან საცხოვრებელ სახლებში გადაინაცვლა. მავნებელი გამოსაზამთრებლად თბილ კერას ირჩევს. მოსავალ განადგურებული რეგიონის მცხოვრებლებს ახლა ზაფხულის პრობლემამ საძინებელში მიაკითხა. დასავლეთ საქართველოში მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. ხელისუფლებას მიმართავენ და საავიაციო ჩარევას ითხოვენ. არის თუ არა ვერტფრენი ამ სეზონზე და საცხოვრებელთან ახლოს გამოსავალ ეს კიდევ ცალკე თემა. ფაქტია, მწერი მოსვენება სიცივის მიუხედავად არავის აძლევს. ფაროსანამ დედაქალაქამდე ჩამოაღწია. მაინც ვაკის პარკიდან დაიწყო გავრცელება, ან შეიძლება ეს უბრალოდ მედია ტირაჟირების ამბავია. მავნებლის შემოსევის მასშტაბების შედარებაც კი არ შეიძლება, მაგრამ ამ ფაქტის გათვალისწინებით რჩევები თუ როგორ უნდა გაუკლავდეთ ათ უკვე სახლში შემოსულ ფაროსანას არც ერთი რეგიონის მაცხოვრებელს არ აღწევს. არ აწყენს. ცხადია, სტუდიაში სტუმრად ჩვენ გვყავს ბატონი ზურავლი პარტია. სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილე. დიდი მადლობა ბატონ ზურავ თქვენი დროისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. თუმცა მე მაქვს ესეთი შემოთავაზება, რომ ერთად მოусმინოთ და გავესაუბროთ ბატონ ნუგზარ გაბელაიას. იგი გახლავთ სვანეთის სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნიის რეგიონალური პროექტების კოორდინირების სამსახურის ხელმძღვანელი, რომელიც ადგილიდან განახლებულ ინფორმაციას მოგვაწვდის ამ დროისთვის რა მდგომარეობა. ბატონ ნუგზარ, დილამშვიდობის და გისმენთ თუ შეიძლება რომ გითხრათ ამ დროისთვის რა მდგომარეობაა სამეგრელო ზემო სვანეთის მიმართულებით და რა შვება ეს გათახსირებული და საზღვარი მავნებელი. მოგესალმებით ბატონო გიორგი. დილამშვიდობის გისმენთ ბატონ ნუგზარ. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა მოგაწოდოთ უახლესი ინფორმაცია რეგიონში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით. როგორც მოგეხსენებათ, აქტიურად მიმდინარეობს პრეპარატის დარიგების პროცესი. ამ ეტაპზე სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონში ფაქტიურად გამოყოფილია რეგიონისთვის 116,000 ლიტრი პიპეტრილის შემცველი პრეპარატი, ასევე სპეციალური საწყვარები, ფერემონი ეგრეთ წოდებული. აქტიურად ვარიგებთ უკვე 75% დარიგებული ამ პრეპარატის მოსახლეობაში. აქტიურად არის ჩართული სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალური ტექნიკა, რომელიც მთელი რეგიონის მასშტაბით მუშაობს. დღეს შეჩერებული გვაქვს სამუშაოები, იმიტომ რომ ჭვიმს რეგიონში მთლიანად
და წვიმიან ამინჩი ცოტა არ იყოს რთულია მუშაობა, ნაკლები ეფექტი აქვს პრეპარატს. გამომდინარე აქედან როგორც გამინდი გამოიტარებს მეორე დღიდან უკვე აქტიურად ჩავერთვებით. ბატონო გზა, შეგიძლია თუ არა დაადასტუროთ, რომ ეფექტი ამ პრეპარატს აქვს და იგი მოქმედებს ფაროსანაზე, ანუ რეალურად და რამდენად ხედავთ პირადად თქვენ საჭიროებას, რომ ჩართული იყოს ისეთი დამატებითი სიმძლავრეები, როგორიც არის ვერტფრენი. პრეპარატი მუშაობს ძალიან ეფექტურად, შემიძლია სრულ პასუხისმგებლობით თქვა, რომ 100%-ით მუშაობს პრეპარატი და ეს ეფექტი თვალშისაცემია თითოეული მოქალაქისთვის, ვინც ის გამოიყენა. და შეეხება ავიაციას, ჩვენ ვიყენებთ ავიაციას, იქ სადაც ამის საჭიროება და შესაძლებლობა იყო. გამომდინარე იქიდან, რომ ავიაციასაც აქვს თავისი შეზღუდვები, მასიურად მისი გამოყენების პრობლემა ნამდვილად დგას. თუმცა იმ ადგილებში, სადაც მისი გამოყენება შეიძლება და ჩვენ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ვერტფრენის შესაძლებლობებით. ბატონო გზა, რამდენად ინფორმირებულია მოსახლეობა, ვისაც პრობლემა უკვე სახლში აქვთ, ანუ რა თქმა უნდა შეწამლით სამუშაობს, ისინი ოთახებში, საკუთარ სახლებში ვერ განახორციელებენ. რამდენად აქვთ მათ ინფორმაცია და რამდენად გავრცელებადია ეს ინფორმაცია, როგორ შეიძლება გაუმკლავდნენ უკვე სახლში შესულ ფაროსანას? და თქვენი გეგმები ამ მიმართულებით როგორი არის, როგორ აწვდით ინფორმაციას? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ადგილობრივი ხელისუფლება, სურსათის ეროვნული სააგენტო და ცენტრალური ხელისუფლება მაქსიმალურად ეცადა გაეტარებინა ის ღონისძიებები, რომელიც უზრუნველყოფდა ადგილობრივი მოსახლეობის მაქსიმალურ ინფორმირებას. პრეპარატთან ერთად თითოეულ მოქალაქეს, თითოეულ ოჯახს მიეწოდება ის ზუსტი ინსტრუქცია, როგორ უნდა გამოიყენოს პირველ რიგში პრეპარატი, როგორ უნდა ებრძოლოს მექანიკური საშუალებებით და ასე შემდეგ. ამ ხრივ პრობლემა არ გვაქვს, რადგანაც ყველა ოჯახში გვაქვს სპეციალური ინსტრუქცია პრეპარატის გამოყენებისა და შესაბამისად იმ მექანიკური ღონისძიებების გატარებისთვის საჭირო ინფორმაციის, რომელიც მიეწოდა მათ ბუკლეტების სახით. არსებობს თუ არა რაიმე თავდაცვითი მექანიზმი მათთვის, ვისაც თქვა ჯერ ეს პრობლემა ასეთი მასშტაბებით არ ქონია? პირველ რიგში პრევენცია ეს არის ჩვენი თითოეული მოქალაქეების მაქსიმალური ჩართულობა, მაქსიმალური ინფორმაციის მიღება ბრძოლის საშუალებებზე, ფაროსანასაც ნამდვილ ბრძოლის საშუალებებზე და გაერთიანება ყველა იმ სტრუქტურის, სახელმწიფო სტრუქტურის იქნება თითოეული მოქალაქის, რომელმაც უნდა უზრუნველყოს სახლში შემოსული ფაროსანის განადგურება. პირველი პრევენცია არის ის, რომ თითოეულმა მოქალაქემ თავის სახლში ინდივიდუალურად განახორციელოს ბრძოლის ღონისძიებები. მადლობა. ბატონო გზა, ვიქნებით თქვენთან კავშირზე მთელი ამ დღეების განმავლობაში, რომ სამეგრელო ზემოსვანეთიდან და საქართველოს სხვა რეგიონებიდან გქონდეს მუდმივი ინფორმაცია, თუ როგორ მიმდინარეობს ბრძოლა აზიურ ფაროსანასთან. უბრუნდებით სტუდიას და საუბარს ვიწყებთ უკვე ბატონ ზურაბ პარტიასთან, შეგახსენებთ, რომ იგი სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილეა. ბატონ ზურაბ, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, სულ მახსენდება ამასთან დაკავშირებით, ჯერ კიდევ მარტში ჩვენთან სტუდიაში სტუმრად მყოფი პენსილვანიის ინსტიტუტის ენტიმოლოგი იყო ჩამოსული გრეგორას კრავჩიკი, ენტიმოლოგი ცნობილი, რომელმაც საკმაოდ ძიმე პროგნოზი გააკეთა ჯერ კიდევ მარტში ამ მავნებლის უკიდეგანო მავნებლობასთან დაკავშირებით. არის თუ არა ყველაზე მთავარი გამოსავალი მაინც ცნობადობის ამაღლება, როგორ უნდა ებრძოლოს მოსახლეობა და სახელმწიფო სტრუქტურები ერთად და რამდენად შეგიძლია დღეს თქვათ, რომ მოსახლეობამ გაითავისა ამ პრობლემის სირთულეები და სიმძიმე? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. პრობლემა მართლაც სერიოზულია. ბატონი გრეგი არის პენსილვანიის უნივერსიტეტის პროფესორი, ყველაზე ცნობილი ენტომოლოგი, რომელიც ფაროსანას აბსოლუტურად კი. წინააღმდეგ განსხვავებული ამერიკის შეერთებულ შტატებში იცის ამ პრობლემის არსი და გადაჭრის გზები. სწორედ მისი რეკომენდაციების საფუძველზე იქნა აგებული სტრატეგია, რომლის მიხედვითაც საქართველოში ხორციელდება ეს ღონისძიება. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს მავნებელი პენსილვანიის შტატში იქნა აღმოჩენილი 2000 წელს, ხოლო 2010 წელს იგი გავრცელდა 34 შტატში და ზარალი, რომელიც მიაყენავს ამერიკის სოფლის მეურნეობას 21 მილიარდი დოლარს შეადგენდა.
მე იმის თქვა მინდა რომ სერიოზული ზიანის მიყენება შეუძლია მავნებელს. ვიცოდით ამის შესახებ. პრევენცია შეუძლებელი იყო, ახლა უფრო რთული არ არის ამასთან ბრძოლა. მით უმეტეს თუ გაფრთხილებები გქონდა და პრევენცია ციტაშია საქმე, როდესაც მავნებელი შემოდის ახალი, მას ეკოსისტემაში ბუნებრივი მტერი არ ხვდება და იგი უკონტროლოდ ბრალდება. სწორედ ესე მოხდა მოახსენებათ კოლორადოს ხოჭოს შემთხვევაში, ამერიკული თეთრი პეპრის შემთხვევაში, კალიების შემთხვევაში და არც ეს არის გამონაკლისი. და რამდენად ჩვენ შეიცვალა კიდევ ბუნება, ანუ არ არის თლად ისეთი, როგორიც იყო ამერიკის შეერთებული შტატებში და განსხვავებული ფორმით არის. რა თქმა უნდა, ის კლიმატური პირობები, რომელიც ჩვენთან არის, გარკვეულ კორექტირებას აკეთებს მის ბიოლოგიაში, მაგრამ თავარი არის მაინც ვიცოდეთ მწერის ბიოლოგია იმ კონკრეტულ არეალში, სადაც ის გავრცელებულია, ანუ დასავლეთ საქართველოში და ეს ძალიან გავს კლიმატი იმ ადგილს, სადაც არის მწერის სამშობლო, ეს არის სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ქვეყნები, ჩინეთი, კორეა, იაპონია, თუმცა იქ ბუნებრივი მავნებელი, ბუნებრივი მტაცებელი არეგულირებს ამ მავნებლის რიცხოვნობას. და ესე მოხდა ამ მავნებლის საქართველოში გავრცელება. ეხლა რა მინდა თქვა, ესე ყველაზე მთავარი რა არის? ყველაზე მთავარი არის მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება. აი ეს რაც ბატონო ნუგზარმა ბრძანა და მე მინდა დიდი მადლობა უთხრა მმართველობის ორგანოებს, რომელიც გვერდში გვედგა და 3 თვის განმავლობაში სოციალურ სააგენტო ყოველდღიურ რეჟიმში ახორციელებს შეწამული სამუშაოებს 116,000 გექტარი არის დღესდღეობით დამუშავებული და თუ არა მათი დიდი დახმარება ადგილობრივი მმართველობის ორგანოების ჩვენ ამას ვერ გავახორციელებთ. აი ეს ინფორმაცია რომელიც მივაწოდეთ ჩვენ ფერმერებს, წამოღებული მაქვს ეს ბუკლეტები. ეს არის ძალიან ესე იგი ფასეული ინფორმაცია, აქ არის თავმოყრილი ამერიკული გამოცდილება, ევროპის მოწინავე ქვეყნების გამოცდილება, თუ როგორ უნდა ვებრძოლოთ ფაროსანას ესე იგი ველზე, საგარმედა მონაკვეთში და თუ როგორ უნდა ვებრძოლოთ სახლის პირობებში. სახლის პირობებში ყოველად დაუშვებულია ქიმიური პესტიციდების გამოყენება. აქ მხოლოდ და მხოლოდ მექანიკური ღონისძიებები. ტვერსასრუტი, ცოცხი, არის სინათლის დამჭერები, არის ყუთები სპეციალური. ეს გამომდინარე ბიოლოგიიდან თვითონ სადაცილო არის ყუთში როგორ უნდა შევიდეს ფაროსანა, მაგრამ ჩვენ მოსახლეობას პრეპარატთან ერთად გადავეცით მიმზიდველი, ანუ ფერომონი, რომელიც იზიდავს ამ მწერს. მისი გამოყენება შეიძლება ძალიან მარტივად, ეს შეიძლება ჩამოგვიდოთ ნებისმიერ ხეზე და ეს ხე შევწამლოთ კვირაში ერთხელ. სანამ ფაროსანა სახლებში შევა, კონცენტრირება მისი მოხდება ამ ხეზე. და ეს ხე რა თქმა უნდა შეწამლულია და შესაბამისად იმოქმედებს შედარებით დაცული იქნება სახლი. რა თქმა უნდა, თან ხეს არ ავნებს, არის მიმართული მავნებლის განადგურებას. და რაც შეეხება ძალიან საინტერესო კითხვა იყო ავიაციის გამოყენება. კატეგორიულად აკრძალული არის მოსახლეობის დასახლებულ პუნქტებში ავიაციის გამოყენება, ეს არც ერთ ქვეყანაში არ ხდება. საერთოდ ევროკავშირის ქვეყნებში უკვე ავიაციას სასამართლოდან ქიმიური შემადგენლობიდან გამომდინარე ბატონო ზოგადად ავიაციას არ ეყენებენ ევროკავშირის ქვეყნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში დღემდე იყენებენ, მაგრამ შეზღუდულად იქ სადაც ამის შესაძლებლობა აქვს. დასახლებული რაიონები არის. მოდით, მინდა რომ უფრო ცლად ვისაუბროთ და უფრო ჩავშალოთ გარდა ამ ბუკლეტებისა, სანამ წაიკითხავს თქვათ მოსახლეობა და თბილისშიც იყო ამასთან დაკავშირებით პრობლემები. გუშინ ნახე მაგალითად ვიდეო, არ იყო ქართული ვიდეო, იყო სხვა რომელიღაც ქვეყნის, ზუსტად არ მახსოვს, როდესაც სანათით და საპნიანი წყლით ხდებოდა ამ წერის მოზიდვა, სადაც მე წერი თავისთავად იხრჩობოდა, ნუ ვეღარ ცოცხლობდა. აი ასეთი კუსტარული მეთოდები რამდენად შეიძლება გამოყენებული იყოს და თუ შეიძლება რომ ეს კუსტარული მეთოდად მივიჩნიოთ, აი როგორ ვებრძოლთ ფაროსანას თბილისში მაგალითად? ნუ ურბანული პრობლემა რა თქმა უნდა არის, თქვენ ალბათ ნახეთ იტალიაში, უდინეზაში, როგორ არის სახლებში. ჯერთი ესე იგი წერს იზიდავს ჭყვიალა, ესეთი თქო დაუშვათ სივრცე, სადაც წყალი არის ჩასპული და გადათებულია. სანთებად თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს არის ჯამი, სადაც არის ფოლგა ჩაფენილი, წყალი, საპნიანი წყალი და დანათებული, ოღონდ ოთახში უნდა იყოს სიბნელი. წერი მიიზიდება და ჩავარდება შიგნით. შესაბამისად იქ ფიზიკურად ნადგურდება. ხო, აი სახლები, რომელიც ჩვენ ვნახეთ, სადაც ფარდები სავსე არის ამ წერით, კედლები სავსე არის, აი რა ყუთმა შეიძლება დაიწიოს და ანუ ამ შემთხვევაში უნდა გამოიყენოთ ჩვეულებრივი ტვერსასრუტი, რომელიც ან ცოცხი თუ ეს ჭერზე არის, შეიძლება დავაგზავნოთ ეს ცოცხლი და ჩამოვხვეთოთ და ჩავყაროთ საპნია წყალში. ძალიან მარტივი არის ამასთან ბრძოლა და მე მინდა ვთქვა, რომ ეხლა არის კონცენტრირება საცხოვრებელ სახლებში. ეხლა გაცილებით ადვილი არის, ეს არის გადაზამთრების ერთ-ერთი გზა. მეორე გზა არის ტყეში.
როგორც სახლებში, ასე ტყეში იზამთრებს. და ეხლა არის კონცენტრირებული სახლებში, ამიტომ გაცილებით იოლია მისი განადგურება მექანიკურად, ვიდრე გაშლილ ტერიტორიაზე ქიმიური ბრძოლის ღონისძიებების გადაღება. ამიტომ ეხლა უნდა ებრძოლოს მოსახლეობა. ყველა უნდა ჩაერთოს ამაში. ისევე როგორც სოფლის ყველა ქვეყანაში. ამერიკის შეერთებულ შტატებში სახელმწიფო ამ ღონისძიებებში არ ერევა, ის მხოლოდ კონსულტაციებს უკეთებს, უკეთებს მონიტორინგს და აძლევს იმ ვადებს, როცა უნდა განხორციელდეს ქიმიური წარმოებები. მაგრამ ქიმიურ წარმოებების გარდა მექანიკურ ღონისძიებებს აკეთებს თვითონ მოსახლეობა, თვითონ ფერმერები. თქვენ ხედავთ საფრთხეს, რომ შესაძლოა რომ აი დედაქალაქშიც ან სხვა ქალაქებიც ისევე გავრცელდეს, როგორც ეს დასავლეთ საქართველოში, იმიტომ რომ თქვენ თავში აღნიშნეთ, რომ კლიმატური პირობები უწყობს გარკვეულწილად ხელს აზიურ ფაროსანას, რომ სწორედ სამეგრელო და გურის ნაწილი აერჩია იმისათვის, რომ გავრცელებულიყო. დანარჩენ საქართველოში რამდენად არის ხელსაყრელი პირობა წერისთვის? სხვა შორის ის კულტურები, როგორც დასავლეთ საქართველოში არ არის ყველაზე უფრო კომფორტული და მიმზიდველი მისთვის. ყველაზე უფრო მეტად აზიანებს და საყვარელი კულტურა არის ვაშლი, მსხალი, ატამი, ყურძენი. ასე რომ ის და იმის გათვალისწინებით, რომ მას შეუძლია 70 მილი, ანუ დაახლოებით 100 კილომეტრი თავის სიცოცხლის მანძილზე გადაადგილდეს, ის ადვილი შესაძლებელია ყველა რეგიონში მოხდეს. ქართულ კახეთი უფრო რისკის ზონაში ექცევა. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ქართულ კახეთში არსებულ კულტურებზე ქიმიური წარმოებები მიმდინარეობს ძალიან ინტენსიურად. 10-12 ჯერ იწამლება ყველა კულტურა. ამდენად ის რისკი რომ გაზიანდეს, ასე ვთქვათ, ფაროსანასაგან ნაკლებია ვიდრე დასავლეთ საქართველოში, სადაც ნაკლებად წარმომავლობის ადგილას ახსენეთ, რომ მას არ ყავს ფაროსანას არ ყავს ბიოლოგიური მტერია, ასე ვთქვათ, მაგრამ ადგილზე არის მტაცებლები, რომელიც ანეიტრალებენ მის მასიურ რაოდენობას. რა ტიპის მტაცებელზეა საუბარი და ამ მტაცებლის გამრავლება რამდენად არის შესაძლებელი? კალია. დიახ, მოგახსენებთ. ეს არის იაპონური კრაზანა, რომელიც ჩვენთან არ არის გავრცელებული და აზიანებს კვერცხის ფაზას. ანუ დადებულ კვერცხს, ასე ვთქვათ, აზიანებს და შემდეგ კვერცხიდან არ ხდება გამოჩეკა. ამერიკის შეერთებულ შტატებში რამდენიმე შტატში იქნა ნანახი, ახლა ეს მომნებელი სწავლობენ ამ კრაზანამ ხوار შეიძლება გამოიწვიოს სხვა სასარგებლო მწერების დაზიანება, იგივე ფუტკრების და ასე შემდეგ. ნუ ჩვენ ალბათ ჩვენს ანალოგიურად პარალელურად დავიწყებთ ამ სამუშაოებს. ეს გამოცდილება გავეზიაროთ და რაც შეიძლება ჩქარა შემოვიყვანოთ. და ბატონმა გრეგმა გითხრა, ჩვენ უბრალოდ ამ ღონისძიებებით ვიგებთ დროს, სანამ მავნებელს არ გამოუჩნდება ბუნებრივი მტრები. ჩვენ ადამიანები ამას ვერ დაამარცხებს, ეს უნდა დაამარცხოს ისევ და ისევ ბუნებამ და სანამ ბუნებაში, ეკოსისტემაში არ გაჩნდება ამის ანალოგიური მწერი. ამის თქმის დაუტემიზმის საშუალება თქმის გამაძლევს. კალიებზეც მსმენია, რომ მტრობენ. რამდენად მართალია? კალიები არ მგონია კალიების სხვა ჩოქელები არის ესეთი წერები, რომელიც იჭერენ და ჭამენ. და მე მოგახსენებთ ერთ მომენტს მინდა გავუსვა ხაზი ეკოსისტემაში არსებულ ჩვენ სახეობებს საქართველოში დაახლოებით არის 24 სახეობა, რომელიც ფაროსანას, იგივე ფაროსანა არის, ეს არის ბაღლინჯო, მაგრამ ეს ბაღლინჯო არის ესე იგი სამხრეთ აღმოსავლეთ აზიიდან. და საქართველოში არსებულ სახეობებს ყავს თავისი ბუნებრივი მტრები, რომელიც არეგულირებენ მათ რაოდენობას. იგივე პრობლემები შეიძლება შეიქმნას, თუ ეს მტრები არ ეყოლება საქართველოში არსებულ სახეობებს. მაგრამ აქ არის სახეობები, ეს არის ოდითგანვე მოსდებს, ეს პოპულაციის რეგულირების, ასე ვთქვათ, ეკოსისტემის ერთ-ერთი კანონი. ახლა გამოიზამთრებენ ეს ჩვენი ფაროსნები სახლში ან ტყეში. ან გარეთ, ნუ პოპულაციას იმედია შევამცირებთ. მე რა ხდება მომდევნო წლებში, ანუ როგორც თქვენ თქვით, ეს დროის გაწელვა უბრალოდ სანამ ბუნებრივი მტერი გამოჩნდება. რამდენ ხანზე შეიძლება გაიწელოს ეს პროცესი, რამდენი ხანი შეიძლება დასჭირდეს ამას და ნუ თუ აი მუდმივი პრობლემაა, ახლა რომელიც წლების განმავლობაში უნდა ვიგერიოთ ფაროსანა ხოჭო. ესე არის რამოდენიმე წლიანი პრობლემა იქნება ესა. გამოზამთრების შემდეგ გაზაფხულზე გადადეს ისე იგი ბუნებაში და ის რაოდენობა და ის პოპულაცია, რომელიც საცხოვრებელ სახლებშია, გადავა ნაკვეთებში და დასავლეთ საქართველოში ყველაზე დიდი ფართობი არის თხილის. ის გადავა თხილზე და დაიწყებს თხილის დაზიანება. შემდეგ გადავა სიმინძე და ასე შემდეგ. ბოლოს სუბტროპიკულ კულტურებზე გადავა. ამიტომ ეს ბოდიში ბატონ ზურაბ, ეხლა სოციალურ ქსელში პარალელურ რეჟიმში გავცელდა ვიდეო რაღაც
განსაკუთრებული შემოსევა არის სამეგრელოში. პრინციპში ის არის, რაზეც თქვენ საუბრობდით, როცა უკვე საცხოვრებელ სახლებთან ეს არის სამეგრელოში გადაღებული ვიდეო. ეს არის რაოდენობა და მასშტაბები რეალურად საცხოვრებელ სახლებში შეღწეული აზიური ფაროსანასი, რომელსაც ფაქტიურად საცხოვრებელი სახლის იატაკი სრულად აქვს დაფარული. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ესეთი ადგილები უკვე მონიშნული გვაქვს. ეს არის ესე იგი ტყისპირა სახლები და კარბიდაო. ვინაიდან ტყიდან გამოდის, ეს არის სენაკის მუნიციპალიტეტში. ეს არის მარკულის კანიონი, ეს არის პრომეთეს მღვიმე, სადაც არის სითბო, სადაც არის შავარდილი ადგილები და ეს არის რიონის ხეობა ანჯელის მასივში. კაცუგურის ნაკრძალთან ახლოს ეს არის ესე იგი ბუნებრივი ბუდეები სადაც საიდან შემოდიან ანუ რამე ერთი ლოკაცია საიდანაც ესე კონცენტრირებულად შემოდიან ესენი ხო მიგრირებენ თუ უკვე ადგილზე გამრავლებული მიგრირებენ ესენი არა ესენი არიან ადგილზე ის თავი რომელიც საქართველოში ასე ვთქვათ ქართული ფაროსნი დიახ საქართველოში წარმოიქმნა ეს პოპულაცია და მიგრირებენ იმ ადგილებიდან, სადაც გამოსაზამთრებლად უკვე შესულები არიან. და ეს დაკავშირებული არის ტემპერატურის მატებასთან. ახლა რამოდენიმე დღის შემდეგ იქნება ტემპერატურის დაცემა და ეს ისევ დაიმალება. მაგრამ სითბოს დადგომასთან ერთად, ტემპერატურის მატებასთან ერთად ისევ გამოდის გარეთ. და სწორედ აი ამ პერიოდში უნდა მოხდეს და ვიდეოს კვალობაზე ჩემი წევანდელი კითხვაც იყო, რომ თქვენ დაბეჭდებითი რეკომენდაციაა, რომ არავითარ შემთხვევაში ქიმიური ნაერთების გამოყენება სახლის პირობებში არ შეიძლება. ეს არის უბრალოდ ძალიან მავნე ჯანმრთელობა. საცხოვრებელ სახლებში კატეგორიულად დაკრძალული არის შიგნით. თუმცა გარეთ შეიძლება გამოყენებული იქნეს. ადამიანისთვის რამე ზიანს არ შეიცავს? ხო, ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის, ძალიან ბევრი ზარები არის. ანუ ლეღვის ნახარში ხო არ უნდა წავისვათ ხელზე რომ არა ადამიანებისთვის არებთან საშუალებას არ იქმინება დაავადებები ინფექციური არ გადააქვს უბრალოდ როდესაც ხდება ასე იგი მისი დაზიანება გაჭრება ესე ვთქვათ სუნი აქვს და ის ესე იგი გამონადენი იწვევს ალერგიას კანზე კანის გაღიზიანებას აი ეს უნდა გადაყლაპოთ კიდე რა ანუ ესე იგი ისე უნდა მოკლან რომ არ გასრეს ან საფრთხე წყალში მათი ჩაყრა ყველაზე ლოგიკურია ყويا გარდა სახლში შესული ფაროსანის და ბრძოლის ალბათ თავი რეკომენდაცია რომელიც სოფლის მეურნეობის სფეროში დასაქმებული ადამიანებს შეიძლება გაიცეს რომ და ჩვენ მოვისმინეთ ბევრი სტუმარი ყავდა ამ თემაზე ბევრ ეტაპზე და ბევრ ნაწილში მოვისმინეთ მათ შორის ამავე სტუდიაში რომ სამეგრელოს სწორედ ის რეგიონი იყო და მეთხილეობა ეს ნაწილი იყო რომელიც ჩვენთ როგორც კულტურა რომელიც საექსპორტოდ იქნებოდა გამოყენებული არ განიხილებდა და ამიტომ შეწამით სამუშაოებს არ ახორციელებდნენ საჭირო არის რომ ყველგან სადაც ფაროსანას ვთქვათ, კვალი ფიქსირდება, იმისათვის რომ მოსავალი მიიღონ სრულად, ყოველ შემთხვევაში ფაროსანასგან განადგურების თავდაცვის მექანიზმებთან და გამოიყენონ შეწამლითი საშუალებები? კიდევ მადლობა ამ კითხვისთვის. რა ეხა ის დროა, როცა უნდა დაიწყოს მეგონი ყველამ ეს განმავლობაში მუსირებს ეს საკითხი, ძალიან ბევრი რაღაცას ფაროსანას აბრალებენ ესე ვთქვათ. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ინფორმაციები თხილის გადამამუშავებელი ქარხნებიდან, იქ ფაროსანას დაზიანება არ აღემატება 10%-ს. თხილში რაც მოხდა და რაც ჩვენ გავაკეთეთ ანალიზი, შესაძლოა ჩამოყვანილი ვიყავდა თურქეთში არსებობს თხილის ინსტიტუტი ტრაბზონში, იქაური სპეციალისტები, ორი პროფესორი, რომელმაც წაიღეს ნიმუშები საქართველოსდან, 19 სახეობის სოკო და ბაქტერია იქნა გამოყოფილი. ჩვენ შეგვიძლია დღესაც ჩავიდეთ სამეგრელოში, ის ადგილები ვნახოთ, სადაც დაზიანება არის და დღესაც ის ფოთლები, ბაქტერიებით დაზიანებული და სოკოებით დაზიანებული ნაყოფები ყრია მიწაზე. აქ ამ ბუკლეტებთან ერთად, რომელიც მოსახლეობას გადავეცით ფაროსანაზე, ჩვენ სამი ორგანიზაციამ და თურქმა სპეციალისტებმა შევადგინეთ თხილის მავნებელ დაავადებებისაგან დაცვის ფერმო კალენდარი, სადაც გაწერილი არის თუ რა უნდა გაკეთდეს თხილში, რომ არ განმეორდეს ის შეცდომა, რაც იყო წელს. მოგეხსენებათ ძალიან მნიშვნელოვანი არის დროული შეწამლა და მინდა მოუწოდო მოსახლეობას რომ ეხლა არის ის პერიოდი, როდესაც მოსავლის აღების შემდეგ საჭირო არის სპილენთ შემცველი პრეპარატებით, ფუნგიციდებით, სოკოებისა და ბაქტერიების წინააღმდეგ წამლობა. ვინაიდან მოსავლის აღების შემდეგ და ფოთლების ჩამოსვენის შემდეგ ტოდზე ჩდება მიკრო, ესე იგი, იარები, საიდანაც იჭრება ეს სოკოები და ბაქტერიები, რომელიც შემდეგ თებერვალში როდესაც მდედრობითი ყვავილედი წარმოიშობა, იქ გადადის.
და იწვევს გულის სიდამპლეს. ამიტომ აუცილებელი არის წელს შემოდგომაზე მოხდეს ორჯერ წამლობა სპინდენჩელცული პრეპარატებით და შემდეგ გაზაფხულზე კიდევ რამოდენიმეჯერ კომბინირებულად თავოსანასთან. მადლობა კონცენტრაცია, ეს არის რეკომენდაცია, რომელიც კომპლექტის გვალვა იყო, წარღვნა იყო, ახლა ფაროსანა და ცხრებიც უნდა დავუკვათ. ბატონ ზურაბ, მადლობა ზურაბლი პარტიას, სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილეს. იმედი მაქვს, რომ თქვენ და თქვენი კოლეგები მთელი ამ ხნის განმავლობაში არც მანამდე უჩიოდით, მაგრამ განსაკუთრებულად აქტიურად ვიქნებით კავშირზე. ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ მგონია, რომ თქვენი მეცადინეობით გაცილებით მეტი ეფექტი უნდა დადგეს, იმიტომ რომ შედარებით უჩვეულო თემასთან აქვს საქმე და ამიტომ მნიშვნელოვანია თქვენი კომუნიკაცია მოსახლეობასთან. ჩვენ ჩართვაზე ყავდა ნუგზარ გაბელაია, სამეგრელოზე მოსვანეთის გუბერნიის რეგიონალური პროექტების კოორდინირების უფროსი, რომელთანაც ასევე დავრჩებით კონტაქტზე, ისევე როგორც ხვალ ვაპირებთ დაუკავშირდეთ იმერეთის რეგიონს და მოვიკითხოთ იქ რა ხდება. გავიდეთ ახლა რეკლამაზე, ჩვენი სტუმრები ემზადებიან შემდეგი ბლოკისთვის საქმიანი დილაში, სულ მალე დაგიბრუნდებით. იყიდა ქართული ამ სახელწოდებით ამ წუთებში სასტუმრო ჰოთელენს პრეფერენდ ჰუალინგ თბილისში პირველი საერთაშორისო ბიზნეს ფორუმი მიმდინარეობს. ფორუმის ინიციატორი და ორგანიზატორი მოძრაობა კარჯია და ნახლა თემაზე მეტი დეტალი სტუმრებთან ერთად უკვე თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება. თათია დილა მშვიდობის, რამდენად მრავალფეროვანი არჩევანია პროდუქციაზე, რომელიც ფორუმზეა წარმოდგენილი. დილა მშვიდობის და ანა, დიახ, იყიდა ქართული ამ სახელწოდებით პირველი საერთაშორისო ბიზნეს ფორუმი ჰუალინგ თბილისში დაახლოებით 9 საათის წინ გაიხსნა. დღევანდელ ფორუმზე შესაძლებელია შეხვდეთ როგორც უშუალოდ ქართულ მწარმოებლებს, ასევე საცალო და საბითუმო მაღაზიების, რესტორნების, ქსელების, სავაჭრო ცენტრებისა და სხვა კომპანიების წარმომადგენლებს, ასევე დღევანდელ ფორუმს ესწრებიან საერთაშორისო ექსპორტიორები, უცხო ქვეყნის ელჩები საქართველოში. დღევანდელი ფორუმის ინიციატორი და ორგანიზატორი, როგორც უკვე აღნიშნე, მოძრაობა კარჯია, რაც შეეხება გენერალურ სპონსორს, გენერალური სპონსორი რუსთავის აზოტია. ორივე მოძრაობის და კომპანიის წარმომადგენელი ამ წუთებში ჩემთან ერთად იმყოფება. ტარიელ ზივზივაძე მოძრაობა კარჯი და ნინო მამუჩაშვილი რუსთავის აზოტის ადმინისტრაციის უფროსი. პირველი კითხვით ბატონ ტარიელ, თქვენთან გადმოვალ. რამდენიმე წელია უკვე აქტიურად ხართ ჩართული ქართული პროდუქტის პოპულარიზაციაში და დღევანდელი ფორუმის პრინციპში ამის გამოხატულებაა. რა არის მთავარი მიზანი და რისი საშუალება ეძლევათ კომპანიებს, რომლებიც დღეს აქ იმყოფებიან? პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენ, მივესალმები მაყურებელს. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული მიზანი, რომ მზადმყოფი მწარმოებლები შევახვედროთ მათი პროდუქციით დაინტერესებულ საზოგადოებას, ექსპორტიორებს, ქსელებს, რესტორნებს, კაფეებს, დისტრიბუტორებს, ისევე როგორც ეს ჯგუფები შევახვედროთ მწარმოებლებს. ერთ-ერთში B2B, რასაც ქვია, ჩვენ მთავარი ამოცანა არის, რომ საქმიანი ხალხი ამ სივრცეში შეხვდეს ერთმანეთს, დანარჩენი ილაპარაკებენ საქმეზე და გააკეთებენ საქმეს. მთავარი მიზანი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ საქართველოში და საზღვარგარეთ უფრო მეტად გაიყიდოს ქართული ნაწარმი. რა არის მთავარი ხარვეზი, რაც დღესდღეობით იკვეთება, რომელ რგოლშია ყველაზე დიდი პრობლემები და რა მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ? კარგი შეკითხვაა. წარმოიდგინეთ, სანამ თქვენ და მე მივალთ და დახლზე ვიყიდით რამე ნაწარმს, ის იქ უნდა მოხდეს. ესე იგი, მწარმოებლიდან დისტრიბუტორმა უნდა წამოიღოს და ქსელში უნდა დადოს. როცა ეს ჯაჭვი, ასე ვთქვათ, ეს არხი არ არის კარგად გაყვანილი და როგორც ასე ვთქვათ, დალაგებული ბიზნესი რომ არ მუშაობს, ვიჭედებით ჩვენ მომხმარებლები. პრობლემა მთავარი არის, რომ ჩვენ მომხმარებლებმა ხშირად არ ვიცით რა გამოდის ქართული, არა და უამრავი ხარისხიანი ნაწარმი გამოდის ქართული. უბრალოდ იმდენად რთულია ეს არხი და ურთიერთობა რთული, ხალხი ერთმანეთს არ იცნობს წესიერად. ჩვენ გვინდა რომ აღმოუფხრათ და გადავდგათ ნაბიჯი. ჩვენ დღეს გვექნება გამოსვლები, პანელური დისკუსიები და მსჯელობები სწორედ ამ გამოწვევებზე და რა თქმა უნდა მათი მოგვარების გზებზე. ბატონო, და როგორია სამომავლო გეგმები დარწმუნებული ვარ, უამრავი გეგმა ექნება კარჯის კიდე, რომელიც ამ მიმართულებას ემსახურება.
ნებისმიერი ნაბიჯი, რომელსაც გადავდგამთ, მოემსახურება იმას, რომ თქვენ და ჩვენ საქართველოში პირველ რიგში ვიყიდოთ ქართული ნაწარმი და რა თქმა უნდა ეს ხარისხიანი ნაწარმი მე გავიდეს სულ უფრო მეტი ექსპორტზე. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. როგორც უკვე გითხარით, დღევანდელი ფორუმის მთავარი სპონსორი არის რუსთავის აზოტი. მეორე კითხვით თქვენთან გადმოვალ ქალბატონო ნინო. თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ფორუმები და თუ გააგრძელებთ სამომავლოდ მსგავსი ტიპის ფორუმების მხარდაჭერას? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ჩვენთვის, როგორც საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი მწარმოებლისთვის მსგავს პროექტებში მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, ვფიქრობ, ძალიან კარგი ინიციატივა ქართული წარმოების მხარდასაჭერად. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს, რადგან ბიზნესი შეხვდება თავის პოტენციურ მომხმარებელს და ეს, რა თქმა უნდა, სტარტია წინსვლისთვის, ექსპორტისთვის და ზოგადად საქართველოში ქართული წარმოების პოპულარიზაციისთვის. მინდა რომ მომხმარებელს მოუწოდო, რომ ხარი დაუჭირონ ქართულ წარმოებას და იყიდონ ქართული. ძალიან დიდი მადლობა. მე გეტყვით, რომ დღევანდელ ფორუმზე მონაწილეობას იღებს 47 კომპანიის წარმომადგენლები. დღევანდელი შეხვედრისთვის ჩამოსულები არიან საქართველოში, ჰოლანდიიდან, სამხრეთ კორეიდან, რუსეთიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ფორუმი ამ 11 საათისთვის დაიწყება ფორუმზე დისკუსიები. ჩვენ ვრჩებით ადგილზე და უფრო დეტალურად უკვე ხვალინდელ საქმიან დილის ეთერში იხილავს ჩვენი მაყურებელი დღევანდელი ფორუმის შესახებ ინფორმაციას. დარწმუნებული ვარ, თათია ინფორმაციებს არ მოგვაკლებს. საქმიან დილას კი ახლა მარიამ გააგრძელებს, რომელიც ტრადიციული ტურიზმის რუბრიკით შემოგვიერთდება, რომელიც მთავარი თემაც დღეს ტურიზმის ახალი პრიორიტეტებია. ანუ ინფორმაციის სწრაფი გაცვლის საშუალებებმა აქტუალობა შეესწინა ტრადიციული ბაზრებისათვის ნაკლებად ცნობილ მიმართულებებს. პოპულარული ხდება ინდივიდუალურ ტურიზმზე მორგებული დასასვენებელი ადგილები და ასევე მნიშვნელოვანია საერთაშორისო პოზიციონირება და ჯანსაღი კონკურენტუნარიანი გარემო შექმნა. უფრო დეტალურად, რა თქმა უნდა, მარიამის სტუმართან ერთად წარმოგვიდგენს ახლა თემას. მარიამ, დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობისა. კონკურენციის პირობებში ყველა მცირე, საშუალო და დიდი მოთამაშე ცდილობს ბაზარზე თავისი კონკურენტული ნიშა დაიკავოს, თუმცა საქართველოს დღემდე არ აქვს მკაფიო კურსი. თუ რა პოზიციის დაკავებას სურს საერთაშორისო ბაზარზე, ანუ აუცილებელია საშუალო და გრძელვადიანი პერსპექტივით განსაზღვროთ და ადგილის დაკავება გსურს მსოფლიო ტურისტულ რუკაზე, რა იქნება ჩვენი მთავარი გზავნილი. მაგალითად, ის რომ ჩვენ ვართ პოსტსაბჭოთა ქვეყანა, რომლის საზღვრების უკვე დიდი ხანია გახსნილია, თუ ის რომ ჩვენ ვართ ტურისტულად მზარდი ქვეყანა, რომელსაც განვითარების დიდი პოტენციალი აქვს. ასევე უნდა აღვნიშნოთ ის, რომ თუ კი ადრე არსებობდა სტანდარტული ხედვა, რომ ტურიზმში პრიორიტეტების მიხედვით ძირითადი მიმართულებები იყო განთავსება, ტრანსპორტი, კვება და გართობა, დღეს ბოლო კვლევების მიხედვით პრიორიტეტული სიის სათავეში ინფორმაცია და მისი გავრცელება მოექცა. რამდენად ვაკმაყოფილებთ როგორც ძველ, ასევე ახალ პრიორიტეტებს ამ სექტორში და რა გზით არის შესაძლებელი ტურიზმის დინამიკური განვითარება, სწორედ ამ თემებზე და საკითხებზე გავამახვილებთ ყურადღებას და ვისაუბრებთ დეტალურად ჩვენ სტუმართან, კომპანია ჯორჯანი ტურის დამფუძნებელთან, თეონა ნემზიწერიძესთან ერთად. თეონა, დილა მშვიდობისა, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად დილიდან. პირველ რიგში მინდა გავიხსენოთ ახლობით ერთი კვირის წინ პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის მიერ განკეთებული განცხადება, რომელმაც ისაუბრა ტურიზმზე და ტურიზმის ძირითად გამოწვევებზე და აღნიშნა, რომ პრობლემა ქვეყანაში იდგა როგორც განთავსების კუთხით, ასევე კვალიფიკაციური კადრების ნაკლებობის და ინფრასტრუქტურის მიმართულებით. თქვენ როგორც კერძო სექტორის წარმომადგენელი, დღესდღეობით საქართველოში ტურიზმის მთავარ გამოწვევად რას დაასახელებდით? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მთავარი გამოწვევა დღესდღეობით არის ის, რომ საქართველო უკვე დაიდოს ტურისტულ რუკაზე. ძალიან დიდი ნაკადი მოდის ტურისტების, ყოველწლიურად იზრდება ეს ნაკადი დიდი ციფრებით და ინფრასტრუქტურა ვერ ასწრებს, ესე ვთქვათ, დაძევას. მართალი გითხრათ, მე ჩემი ტურისტებიდან არ მქონია ეს პრეტენზია მოსმენილი, რომ რაღაცა არ აკმაყოფილებთ, რაღაცა არ მოწონთ, იმიტომ რომ ძალიან კარგები ვართ, ძალიან მონდომებულები ვართ და ვცდილობთ, რომ ყველაფერი მომსახურების სფეროშიც, განთავსების სფეროშიც ყველაფერი უმაღლეს დონეზე დავხვდეთ და შევსრულოთ ტურიზმს. ბოლო პერიოდში რაც მაწუხებდა იყო ის, რომ მინდოდა გამეკეთებია უფრო რეურბანიზაცია, ანუ მხოლოდ ეს თბილისი, ბათუმი და ეს როტირებული რეგიონები, რომელიც უკვე აითვის ეს ტურისტები, მინდოდა უფრო გამეყვანა იმ დაუსაყრინ ხელუხლებელ ბუნებაში და იმ ადგილებში, სადაც ტურისტი ჯერ არ მომხდარა. ამით ისარგებლებდა ადგილობრივი მცხოვრებიც და ეს ძალიან დიდი გახსნა იქნებოდა ნებისმიერი ტურისტისთვის, რაღაც ძალიან დიდი ექსოტიკა. რა არის ჩვენი მთავარი ნიშანი გასაგებია? უძველესი კულტურის მქონე ქვეყანა ვართ, ღვინის მწარმოებელი პირველი ქვეყანა ვართ. სხვადასხვა კრიტერიუმებით
ვართ გარკვეული კრიტერიუმებს ვაკმაყოფილებ და ვართ კარგი და მოთხოვნადი ქვეყანა, მაგრამ მთავარი ნიშა რა არის? რითი უნდა დავიმკვიდროთ თავი მსოფლიო ტურისტულ რუკაზე და რა განსხვავებული და კონკურენტული პირობები შეგვიძლია შევთავაზოთ, ანუ იგივე რით შეგვიძლია გავუწიოთ კონკურენცია ევროპის სხვადასხვა ქვეყნებს ან მსოფლიოს ქვეყნებს? ევროპის ქვეყნებს თამამად გავუწევთ კონკურენციას სიძველით. ჩვენთან ძალიან ბევრი იუნესკოს დაცვის ძეგლი ასევე გავუწევთ კონკურენციას ნატურალური წყლებით და treatment, ესე ვთქვათ, როგორ ასევე ლინია ბანებით და სხვადასხვა გამაჯანსაღებელი პროცედურებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კურორტი გვაქვს მაგ მიმართულებით, ფეხსით გამენ, ინფრასტრუქტურაც ეწევა ნელ-ნელა და ძალიან მოთხოვნადია მსოფლიო მასშტაბით. ღვინო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაც აღმოჩნდა, რომ winemaking country ვართ ქვეყანა, რომელიც პირველად აწარმოა ღვინო მსოფლიოში, ეს საქართველოს უცებ მოექცა ეპიცენტრში, ტურისტულ ეპიცენტრში. ეხლა მიდის მუშაობა უკვე გასტრონომიაზე. მე როგორც მაქვს ინფორმაცია, მიდის კვლევა ჩვენ ყველზე და ყველის ასორტებზე. ესეც ძალიან საინტერესო იქნება. მე ვფიქრობ, საქართველოს ულევი პოტენციალი აქვს და კიდევ ძალიან ბევრი ნაბიჯები გვაქვს წინ. თავად ტურისტები რას ითხოვენ, ანუ რა არის მთავარი მოთხოვნა საქართველოში რომ ჩამოდიან, რა აინტერესებთ, თქვენ უშუალოდ კონტაქტი გაქვთ მომხმარებლებთან და ტურისტებთან და რა მიმართულებით ინტერესდებიან საქართველოში? რა იზიდავთ? ტურისტული პაკეტი რაც უფრო მრავალფეროვანი იქნება უკეთესია, ხო? ჩვენ ეს ბუნებრივი მოცემულობა გვაქვს, რომ ვართ ძველი ქვეყანა, ვართ პირველი ევრაზიელები, ვართ პირველი ღვინის მწარმოებლები და პლუს კიდე ხელს ვუწყობთ იმით, რომ ვუქმნით გარემოს, ვუწყობთ ფესტივალებს, ნაციონალურ ფესტივალებს თუ კონცერტებს. ამას ყველაფერს ვფუთავთ ერთ პაკეტად და ესე ვაწოდებთ. ეს ძალიან საინტერესოა უცხოელი მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ ყველაფერი თუ შეუძლია ერთ ადგილას მიიღოს ის სიძველეც, ის ისტორიაც, ის გართობაც და გამაჯანსაღებელი პროცედურებით, ოჯახებით, არ მხოლოდ ოჯახებით, წყვილები, მარტო მოგზაურები, მეგობრები ჩამოდიან დიდ სიამოვნებით. ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე საუბრობს თემი და აუცილებლად უნდა გკითხოთ, რა გზით იგებენ ტურისტები საქართველოს შესახებ ინფორმაციას, იქნება ეს ინტერნეტ რესურსი თუ სატელევიზიო ვიდეო რგოლები, თუ როგორ იგებენ საქართველოს შესახებ ინფორმაციას, რომ ჩამოვიდნენ? ეს ძალიან დიდი რგოლი არის, რომელიც გადაბმული არის იწყება სახელმწიფო სტრუქტურებიდან და მთავრდება კერძო მომუშავე სტრუქტურებით. ანუ ამაზე მუშაობს თვითონ სახელმწიფოს მთავრობაც და ადმინისტრაციაც ტურიზმის, არა მხოლოდ სარეკლამო რგოლებში აქვს საუბარი, სხვა პროექტები ჩამოყავთ ცნობილი ადამიანები, ცნობილი ჟურნალისტები, მათ აჩვენებენ იმას, რაც ხალხმა უნდა რომ დაინახოს, უნდათ რომ ხალხმა დაინახონ. იღებენ ფილმებს და ეს ფილმები არაჩვეულებრივი რეკლამა არის საქართველოსთვის. მე მყავდა დამსვენებელი, რომელმაც ფილმს უყურა და მეორე დღეს გადაწყვიტა საქართველოს ენახა. და ზუსტად იმ ფილმის სიუჟეტით უნდა ზუსტად იმ განვითარებით, ზუსტად ის რეგიონები უნდა რომ ენახა, ესეც ძალიან დიდი რეკლამა. გარდა ამისა, მსოფლიოში ეწყობა სხვადასხვა ტურისტული გამოფენები, სადაც ყოველთვის აქტიურად საქართველოს მთავრობა იღებს მონაწილეობას, ანუ მე გულისხმობ ტურიზმის ადმინისტრაციას, ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, ისინი იკვლევენ ბაზარს, რომელი ტურისტული გამოფენები არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელი ტურისტული გამოფენები არის ის ადგილი, საიდან ბევრ ტურისტს მოისიდავს საქართველოში, მთავარი და წამყვანი ტურისტული გამოფენები. ჩვენ ყოველთვის მივდივართ საქართველოს მთავრობას სტენდი აქვს, იქ სადაც წარადგენს სხვადასხვა კუთხეებს, ახალ მიმართულებებს, ახალ ტურისტულ პროდუქტებს, არეკლამებს ამას, ისევ ჩვენ პარტნიორებთან გვახვედრებს ამ ხალხს, ჩვენ პოტენციურ პარტნიორებს, რომლითაც ჩვენ მე ხელშეკრულებას ვაფორმებთ და ეს კომპანიები, ტურისტული კომპანიები, შემდეგ უკვე აწვდიან ამ ინფორმაციას იქაურ ტურისტებს. ანუ ეს ძალიან დიდი რგოლია, რომელშიც გუნდურობაა საჭირო.
საჭირო და ის გუნდურობა ჩვენ გვაქვს მთავრობას და კერძო სექტორს. თან აუცილებლად მეკითხვა ბოლო დროს აი ახლა ვიზია არც ერთი კვირის წინ დაანონსა ახალი მიმართულებები. დამატებით ავიამიმართულებების შემოსვლით ქვეყანაში როგორი ტურისტული სურათი წარმოგვიდგება, ანუ ეს ახალი მიმართულებები ეხმარება როგორც გამყვან თუ შემომყვან ტურიზმს. აუცილებლად ორივე მხარე. ყველას ინტერესი არის რომ ორივე მხარე იყოს დატვირთული როგორც ავიაკომპანიის, ასევე ტურისტული კომპანიის. რა თქმა უნდა ეხმარება, იმიტომ რომ ახალი ავიახაზი ნიშნავს ახალ პირდაპირ რეისს. პირდაპირ რეისი კიდე ერთი პლუსია და კიდევ ერთი კომფორტი ტურისტისთვის, რომ სწრაფად მოხდეს დანიშნულების ადგილს, ანუ საქართველოში. ჩვენც წინასწარ როცა ვგებულობთ, რომ ესა და ეს ავიაკომპანია შემოდის, როცა ვგებულობთ, რომ ამ ქვეყანაში იქნება პირდაპირ რეისი, მივდივართ იმ ქვეყანაში, ვაცნობთ ჩვენ პარტნიორ ტურისტულ კომპანიებს, რომ აი უკვე პირდაპირ რეისები გვენიშნება და ვიწყებთ აქტიურ მუშაობას იმ ბაზარზე, იმ ქვეყნის ბაზარზე და იმ ქვეყნის ტურისტებზე. მადლობა თეონა საინტერესო დიალოგისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ზაფხულის ტურისტული სეზონი უკვე დასრულდა. მთავრობა კი უკვე ახალი ტურისტული სეზონისთვის იქნება ეს ზამთრის 2018 წლის ზამთრის ტურისტული სეზონისთვის უკვე დაიწყო მზადება და იმედი მაქვს ის პრობლემები, რომლებიც დასახელდა ბოლო დროს, აღმოიფხვრება უახლოეს მომავალში და უფრო მეტი ტურისტის მოზიდვას შეუძლებთ ზამთრის, როგორც ზამთრის, ასევე ზაფხულის სეზონისთვის. მადლობა მარიამ, სულ ერთები ამ სურვილებს, მხოლოდ კეთილსურვილებს და რა თქმა უნდა უკეთეს პროგნოზებს დაველოდებით. ჩვენ ამ ყველაფერს აუცილებლად საქმიანი დილის ეთერიდან მოგასწრით და ყველა დილას დაიწყებთ საქმიანად. თუმცა იქამდე სანამ დღევანდელი დილის ეთერი დასრულდება, ჩვენ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სტუმარი უნდა გვყავდეს, მაგრამ ჯერ რეკლამის დრო არის და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით, ვისაუბრებთ კიბერუსაფრთხოებაზე, სფეროზე, რომელიც არა მხოლოდ ჩვენს კომპიუტერს ან ტელეფონს ეხება, არამედ მნიშვნელოვანია თითოეული იმ ადამიანისთვის და მისი ფინანსებისთვის, ვინც თუნდაც საკრედიტო ბარათს იყენებს. კიბერუსაფრთხოება მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და განხილვადი საკითხია და არა მხოლოდ ლოკალურად საქართველოსთვის ან განვითარებადი ქვეყნებისათვის. 2017 წელს მომხდარა კიბერთავდასხმების ანალიზი, ფინანსური შედეგები და შეტევებისგან ეფექტური თავდაცვის თანამედროვე მეთოდები. ამ თემებზე მომზადებული მოხსენები წარსდგა კრედიტ-ინფოს საერთაშორისო ფორუმზე ISSP-ის ტერიტორიული მენეჯერი არტემ მიხაილოვი, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია და გავესაუბრებით როგორც ამ ფორუმის შესახებ, ისე როგორ დავიცვათ თავი თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საფრთხისგან, კიბერშეტევებისგან. Hello again. Good morning. Long time no see. So, what was happening on the forum? რა ხდებოდა ფორუმზე, რა თემები განიხილეთ ფორუმის მსვლელობისას და რა გადაწყვეტილებები ან რეკომენდაციები იქნა განხილული უბრალოდ ჩვენს მაყურებელს რომ მივაწოდოთ ზოგადი წარმოდგენა როგორ დავიცვათ საკუთარი თავი. ძალიან კარგი შეკითხვა გახლავთ. ვინაიდან ეს ფორუმი, რომელიც ორგანიზებული გახლავთ კრედიტ-ინფოს მიერ, რომელსაც უკვე 20 წლიანი ისტორია გააჩნია და საქართველოშიც გახსნა ოფისი და გამოირჩევა უხვი კლიენტების მომსახურებით. ეს არის სუბსიდიარები კლიენტები, ასევე სესხის გაცემის საკითხები იქნა განხილვები. ეს გახლავთ მარაკეში და ძალიან საინტერესო გახლავთ ვინაიდან პირველად წელს კიბერუსაფრთხოების თემაც იქნა ამ ფორუმზე განხილული, რომელიც გამოირჩეოდა სათაურით კიბერთავდასხმების ანალიზი. ალბათ გახსოვთ ბოლოს, როცა ჩვენ განვიხილეთ 453 მილიონი მილიონი მოცულობის მონაცემები იქნა განხილული, რომელმაც იქნა თავდასხმილი და თავდასხმა განხორციელდა და მართლაც უზარმაზარი ზარალი განიცადა პიროვნებებმა და ბიზნესმენებმა. სწორედ ამიტომ დღევანდელი მიმდინარე წლის დღის წესრიგში ჩაერთო ეს საკითხი. კიბერუსაფრთხოების კუთხით რა ხდება ამ ეტაპზე? რაც შეეხება ცვლილებას ჩვენთვის
უკავშირდება ბოლოდროინდელ მოვლენებს, არაფერი არ არის გამორიცხული, მაგრამ ინდუსტრიების უმრავლესობა უკვე არის ციფრულ სისტემაზე გადასული და ისინი ხედავენ საჭიროებას და საფრთხეს კიბერთავდაცმებისა. სწორედ ამიტომ ცვლილება ეს დაკავშირებული გახლავთ ციფრულ სისტემაზე გადასვლაზე. შეგვიძლია თუ არა პროგნოზირება მოვახდინოთ კიბერთავდასხმების, რათა მარტივად მოვახერხოთ შემდეგ თავიდან არიდება. რასაკვირველია, ერთ-ერთი პრევენციული ზომა გახლავთ დროული რეაგირების გამოვლენა, მაგალითად Yahoo-ს 3 მილიარდი წარმოიდგინეთ 3 მილიარდი თაფოსტა იქნა თაფოსტაზე განხორციელდა თავდასხმა და ეს იყო 2013 წელს. სწორედ ამიტომ მე პირადად მირჩევნია Gmail-ზე გადავიდე. თუმცირე პაროლი უნდა შეცვალოთ Yahoo-ში. რაც შეეხება იმ ცვლილებებს, რაც შეეხება პაროლის ცვლილებებს, ხედავთ რომ მონაცემთა დარღვევები ხდება, მონაცემთა მიტაცება ხდება, გახსნა, გამჟღავნება. არამე რაღაცა მკაცრი პაროლის პოლიტიკა ხო არ უნდა დაინერგოს კომპანიებში, რაღაც რომელიც იქნება სავალდებულო თანამშრომლებისთვის, რომ შეცვალოს პერიოდულად განაახლოს პაროლი. კომპანიებმა ხომ არ უნდა შეიმუშავონ ასეთი ტიპის სტრატეგია. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, აი ეს აუცილებელი გახავთ ინფორმაციულ ტექნოლოგიაში და არა მხოლოდ ინფორმაციულ ტექნოლოგიის უსაფრთხოებით, რომ მოწოდება გახავთ, რომ ყოველთურად შეიცვალოს და განახლდეს პაროლი და სწორედ ამიტომ ეს იქნება ერთგვარი თავდაცვითი მექანიზმი. ასე რომ კომპანიებმა უნდა აიძულოს ხო თანამშრომლები რომ ასე მოიქცნენ. კი ბატონო, თუ კომპანიის წარმომადგენლები შეხედავენ რომ თანამშრომელი ამას თავისი ნებით, ნებაყოფლობით არ ახორციელებს, მაშინ შეუძლია იძულებითი ზომები გაატაროს, რათა აიძულოს თანამშრომელი პაროლის სისტემატიურ განახლებას. სასაკვირველია, სხვადასხვა მრავალფაქტორული ინდიკატორები არსებობს, საკმაოდ რთული გახლავთ თავდასხმები, საკმაოდ გართულად თავდასხმების მეთოდები უფრო და უფრო დაიხვეწა, რის გამო ძალიან რთული გახლავთ უკვე ამ საფრთხის არიდება. სმარტფონის შემთხვევაში უფრო მარტივი გახლავთ თავიდან აირიდოს საფრთხე. არსებობენ პიროვნებები, რომლებიც კომპიუტერულ პროგრამებს იყენებენ, ვირუსებს იყენებენ იმისთვის, რომ თავდასხმები განახორციელონ. ამ კუთხით რას იტყოდით? როცა თანამშრომელი იყენებს საწარმოს მოწყობილობას, საწარმოში არსებულ მოწყობილობას, ის დაცული გახლავთ გარკვეული კომპიუტერული პროგრამით, გარკვეული სწორედ ამიტომ თქვარი პოლიტიკა უნდა არსებობდეს, რომ არ უნდა იყოს გადმოწერილი რაიმე ნებაყოფლობით რაიმე ისეთი პროგრამები, რომლებიც შეიძლება ვირუსს შეიცავდეს. ასე რომ კომპანიებს შეუძლიათ თავიანთი ქსელი უფრო უსაფრთხო გახადონ, თუ კი მაგალითად სატელეფონო, თუ კი თვითონ ტელეფონს მისცემენ თანამშრომლებს და ასევე თუ კი განაახლებენ პაროლს სისტემატიურად. კი ბატონო, მართალი ბრძანდებით, ასეთი ბიოტბი ვიცით, ანუ ესეთი მიდგომა არის, რომ გადასცეთ თანამშრომლებს შენი საკუთარი მოწყობილობა, მაგალითად iPad-ი და სთხოვო თანამშრომლებს, რომ დაიცვას კომპიუტერული პროგრამა ამ iPad-ში. ამ შემთხვევაში მას ექნება წვდომა კორპორაციულ ინფორმაციაზე ამ მოწყობილობაში. But anyway, how real are these? რამდენად რეალური გახლავთ კიბერსაფრთხეები კომპანიებისთვის, რომლებიც არ არიან უშუალოდ სამიზნეები კიბერთავდამსხმელებისა. ეს არის უზარმაზარ შეცდომაში შემყვანი არის ის მიდგომა, რომ თავდამსხმელებს ამორჩეული ყავს გარკვეული სამიზნეები გააჩნიათ სამიზნე კომპანიები. ეს არ არის სწორი მიდგომა. ვინაიდან ხედავთ, რომ არამიზნობრივადაც ხდება შერჩევა თავდაცმელების რაოდენობა უფრო და უფრო იზრდება და ისინი ახორციელებენ თავდასხმებს პერიოდულად. ასევე მეორე გახლავთ ეგრეთ წოდებული შავი საზოგადოება. ანუ არსებობს თეთრი თავდასხმელები და შავი თავდასხმელები, რომელსაც ჩვენ ვებრძვით, რომელთა წინააღმდეგაც ვებრძვით და ეს იზრდება, მათი რაოდენობაც იზრდება დროის სვლასთან ერთად. სწორედ ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ფაქტიურად არ არსებობს კომპანია, რომელიც არ შეიძლება იყოს თავდასხმელების ინტერესის საგანი. ვინაიდან მაინც ფიქსირდება ასე.
we like to steal. ჩვენ გსურს რომ ვიყოთ კომპიუტერულ პროგრამა დავნერგოთ, ამაზე ვიყოთ, ამ მექანიზმზე ვიყოთ დაფუძნებული და რა იქნება საუკეთესო ანტივირუსი, რომელიც დაგვეხმარება კიბერთავდასხმების თავიდან არიდება. სხვა მხრივად ჩამოვაყალიბებ ჩემს კითხვას. ანუ მართალია თუ არა რომ ჩვენ უნდა გადავიხადოთ საუკეთესო ანტივირუსში გარკვეული ღირებულება, თუ არსებობს რაიმე ალტერნატიული, უფრო იაფი ალტერნატივა, რომელიც შეგვიძლია მაგათაც ჩამოვტვირთოთ და გქონდეს ჩვენი მოწყობილობა დაცული. ვიტყოდი რომ ეს არ არის კითხვა ინვესტიციის კონკრეტულად ტექნოლოგიის უსაფრთხოებისა, ეს თვითონ პროცესი ეხება, ვინაიდან კიბერუსაფრთხოება არის ეს არის ერთგვარი კულტურა, რომელსაც სჭირდება რომ იყოს განხორციელებული საერთო-ორგანიზაციულ პროცესში. მაგალითად, თუ კი თქვენ მიდიხართ სავარჯიშოდ და სპორტ დარბაზში და მსხვილ რომ დაგეხმაროს, ამ შემთხვევაში უნდა მიყვე მის მითითებებს, წინამორბედ შემთხვევაში კულტებს და მსხლის ფორმას სათანადოდ ვერ ჩამოიყალიბებს. სწორედ ამიტომ ჩვენ გვჭირდება გარკვეული დანადგარები, აღჭურვილობა, იქნება ეს ანტივირუსი და სხვა მექანიზმები. მაგალითად, Windows-ი უფრო გავრცელებულია საქართველოში და ზოგადად მსოფლიოში. რაღაც ეს არის ანუ 90%-ზე მეტი იყენებს. ასაკვირველი ეს არ არის აუთენტური. ეს მართლაც რთული პრობლემა გახლავთ. ვინაიდან როცა საუბარია ოპერატიულ სისტემაზე, რომელიც არ არის ციფრული Microsoft-ის მიერ, ამ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული ვირუსი უკვე არსებობს ოპერატიულ სისტემაში. ეს საკმაოდ რთული საფრთხეს წარმოადგენს კომპანიებისთვის, ხოლმე ხშირად ხედავ ხოლმე ასეთ სიტუაციებს. ლიცენზიის ან Microsoft-ის პროდუქცია ლიცენზიის არ ქონით, ფაქტიურად კარგავ და აწყდები მთელ რიგ რისკებს და საფრთხეებს. გასაკვირველი ამ შემთხვევაში არ იქნებოდა გონივრული რომ დავამბანდოთ ინვესტირება მოვახდინოთ კომპიუტერულ პროგრამაში. ძალიან დიდი მადლობა. მიიღო რეკომენდაციები განსაკუთრებით კომპანიების წარმომადგენლებმა, როგორ დაიცვან მთავარი აქტივი ამ ეპოქაში, რაც არის ინფორმაცია. Thank you very much. მადლობა არტემ მიხაილოვს, ISSP-ის რეგიონულ მენეჯერს სტუმრობისათვის და მადლობა გოგა ასკურავას ბიუროს და ირმა მაჩიტიძეს დახმარებისთვის, რომელთაც უზრუნველყოს თარგმანი საქმიანი დილის მაღურებლებისათვის. ამით დღევანდელი საქმიანი დღის დასაწყისი დასრულებულია. წინ ქალების ნარატივი გელოდება და რა თქმა უნდა, ოსვეთ უნდა დარჩეთ ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი ამბების საქმის კურსში ზუსტად 15 საათზე და საღამოს 22 საათზე და 45 წუთზე ბექა ბაციკაძე უზრუნველყოფს ამას. ჩვენ კი ხვალ დილით 8 საათამდე გემშვიდობებით დროებით.